საეკლესიო კალენდარზე, როდესაც ჩვენ მსჯელობას ვიწყებთ, ამ საეკლესიო კალენდრის საკითხთაგან დღეისათვის, რა თქმა უნდა, როგორც ეს ყოფაში სამწუხაროდ ხშირად ხდება, ყველაზე აქტუალურია ის, რაც ასე ვთქვათ, პოლემიკას აღძრავს. ეს აქტუალობა გულისხმობს მიმართებას ძველი სტილისას და ახალი სტილისას, იულიუსის კალენდრისას და ეგრეთ წოდებული გრიგორიანული კალენდრისას, რაც ცნობილმა ასე გრიგოლ მე-13-ამ რომის პაპმა 1582-93-ში ესე იგი მიიღო. აი არსებითი საკითხი გახლავთ ამ ორი სტილის მიმართება. მე შემიძლია გითხრათ, რომ როცა ეს პაიქრებოდა ახალ კომუნისტების პერიოდში, ეს არავის არ აღელვებდა, რა თქმა უნდა, ჩვენთან, მაგრამ აი 70-იან წლებში, როცა უკვე საარწმუნოებრივი ცხოვრება თანდათანობით გამოცოცხლდა და პრობლემატიკა წარმოშთა და სხვა, იქედან დაწყებული, როცა ეს საკითხის ერთ-ერთ საგნად პოლემიკისა იქცა, იქედან დაწყებული, მე რაც მეგონი არც ერთი არ გამომჩენია, უკლებლი ყველა პოლემიკის მოწმევა, ზეპირი იყო ეს პოლემიკა თუ წერილობით, სტილთან დაკავშირებული და ეს კალენდართან დაკავშირებული. ანუ ამ საკითხის შესახებ ყოველ შემთხვევაში ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში, რა ესე იგი ბატალიებიც იყო და რა შეხლა შემოხლაც, უკლებლი ყველაფერი და მახსოვს შესანიშნავად მთელი ეს პროცესი. მე თვითონაც მომს გამოქვეყნებული, ეხლა ვაპირებ ხათაშოვის ხელმეორედ გამოაქვეყნო, იმიტომ რომ ის გამოქვეყნდა ძალიან ესეთ მიუწვდომელ კი არა, ნაკლებად ცნობილ ორგანოში, ლიტერატურის ინსტიტუტში, ესე იგი შოთა რუსთაველის სახელობის ლიტერატურის ინსტიტუტში იყო თავის დროზე გაზეთი გამოდიოდა სახელწოდებით „კალმასობა“. Da, am calmat subis, ești tu, mergi și m-am scăpat, că nu e statia, romlis, scuela de buleba, sedmice, vinarciune, progresul, mă zic, mașini, când a zis, șehe, duleba, da, da, scuela, zus, statica, eu m-am zis, da, tu le romi, mi-am scăpat, că nu e nici nou, se ghi, rom, arvisa, omul, da, hela, hali, publicația, nu am zis, trei ori s-a pus, da, s-a pus, da, s-a pus, da, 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 scuela, s-a pus, da, da, scuela, da, auditor, is publicația, mi-a șesat, am isul mașina. E clar, am intrat, ghitrat. Ce e arunda, mă uiridot, სამართლიანობის ხაზგასმას, იმიტომ რომ თავადუფალი არის ყოველადი სამართლიანობა და ყველანაირი კუთხე და ხარვეზი, რასაც ვამჩნევთ და მე თქვენთან მოწოდება ყოველთვის ამაზე მაქვს, თუნდაც ცდებოდეთ ამაზე უკეთეს სხვა ადგილს ჩვენ ვერ ვიპოვით ვერსად, სადაც შეგვიძლია ყველა ჩვენი დაეჭება, ყველა ჩვენი რაღაც მოუწესრიგებლობა აზროვნივი თუ სხვადასხვა გამოვთქვათ გულწრფელად და ერთობლივად ვიმსჯელოთ და სხვა. ამ საკითხთან დაკავშირებითაც მე ვთვლი, რომ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი აი ასეთი ამგვარი დამოკიდებულება მოპაექრებისა, იმიტომ რომ ახალი სტილის დამცველებისთვის რო იტყვიან ჩალისფასად არღილს ძველი სტილის დამცველთ არგუმენტები და პირიქით ძველი სტილის დამცველებისთვის ახალი სტილის დამცველები ესა რაღაცა ასე ვთქვათ кошмари რაღაცა საშვალო ადამიანსა და ცხოველს შორის და მათი ესე იგი მათთან პაექრობაც კი უკვე ითვლება რაღაცა ესე იგი ეჭეშმარიტებისგან მოკლებულობა და სხვა. სამწუხაროდ ორივე მხარეს პაექრობისას აქვს თავისი მნიშვნელოვანი ხარვეზები. პირველი და გამოკვეთილი ხარვეზი იულიუსის კალენდრის დამცველთაგან თუ დავიწყებ, ყველაზე გამოკვეთილი ხარვეზი გახლავთ თავად იულიუსის კალენდრის არსის ვერგაცნობიერება. ეს რას ნიშნავს? მე მაგალითად პირადად ჩემ თავზე ვამბობ, დღეს რომ ჩემი აბსოლუტური დარწმუნებულობით ძველი სტილის დამცველი ვარ, ესე იგი ჩემ თავს განუკუთვნებ იმ თვისებას, რომ მე ამ სტილის დამცველი ვარ აბსოლუტური შეგნებულობით. ანუ თუ რაიმეს ვიცავთ, უნდა ვიცავდეთ გაცნობიერებულად და მე მივესალმები არა ფანატიკურად, ანდა არა მექანიკურად, არა ვინმესგან გავლენით, არამედ შეგნებულად რაიმეს დაცვასა და აღიარებ, გაცნობიერებულად. მე მეჩვენება, რომ ძალიან ხშირად ადამიანს შეიძლება ჰქონდეს აი დოგმატიკაში უცნობიერება გამოთქვითი ფორმა, მაგრამ არც ერთი დოგმატი მას არ ესმოდეს. საკმარისია დოგმაზე დაიწყოს შეიძლება, რომ კარდინალური შეცდომები დაუშვათ. წამსი შეუძლია თქვას პიროვნება, მე ეს მართლმადიდებლობის აღიარება, ამ წამსის საფუძველზე ის შეიძლება მონოფიზის და უპირისპირდეს, მაგრამ კონკრეტულ ცალკეულებულებზე პაექრობა რომ გაიშალო, შეიძლება იმ მონოფიზზე უარესი აზრების თქვას, იმიტომ რომ მას ეს ცნობიერად კი არ შეუსწავლია, ეს აქვს დაზეპირებული და იცის, რომ მართლმადიდებლობა ჭეშმარიტება, მაგრამ ამ მართლმადიდებლობის წიაღში როგორ უნდა გაღმავდეს და როგორ უნდა დაიცვას ეს მოთხრობა, აი ამის განსწავლულობა და ამისკენ გამოჩენილი ძალისხმევა მას არ აქვს. ჩვენ საუბრობდით და აი აპოლოგეტიკაზე როდესაც ვჯობდით, აღნიშნეთ რა ეს
ესეგი უმნიშვნელოვანესი პრინციპი დააფუძნა ეკლესიის ისტორიაში აპოლოგეტობა, რომ თუ შეგახსენებთ, რომ აპოლოგეტობა არის ორი თვისების ნაკრები, რომ ვინმე ზრუება ეკრები, ჯერ მისი გონება თუ არ გაწმინდე უკვე მის გონებაში დამკვიდრებული ცნობილი აზრებისგან, წყლის ნაყვა მას რომ შენ ჭეშმარიტი მოძღვრების შესახებ საუბარი დაუწყებს, ის ამას არ მიიღებს, ის პაექრობისთვისაა განწყობილი, მას თავისი სოფხედელობა აქვს და უნდა რომ ამ სოფხედელობის ჭეშმარიტება დაამდო, სულ არ აინტერესებს შენ რას ეტყვი. ამიტომ აპოლოგეტები გვეუბნებიან, ვიდრე ვინმე წინაშე მოპეექრის და ოპონენტის წინაშე ჭეშმარიტი მოძღვრების გადმოცემას დაიწყებდნენ, ჯერ უნდა გამოარკვიო ის, რომელი მოძღვრების სამხსარებელია, რამ სომხედველობისა და მისი მოძღვრება, მისი სომხედველობა, მის წინაშე უნდა წარმოაჩინო იმ მოძღვრების ცნობილება, რომელიც მას აქვს. ანუ პირველ რიგში კრიტიკით უნდა დაიწყო, პირდაპირ შენი მოძღვრების გადმოცემით კი არა, რომელი რა მოძღვრების ესე იგი გადასახედიდანაც გეპაექრება, ვინმე იმ მოძღვრების შესახებ უნდა იმჯელო მასთან, აჩვენო ამ მოძღვრების ცნობილებანი, იმიტომ რომ თუ შემართმადებლურ მოძღვრების აქვს ჯერა, აუცილებლად ყველა სხვა მოძღვრება ხარვეზიანია, ყველა სხვა მოძღვრება ცნობილია. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა მოძღვრებაში რაღაც მარცვლები ჭეშმარიტებისა შეიძლება იყოს, მოძღვრება როგორც სისტემა მხოლოდ ერთი შეიძლება იყოს ჭეშმარიტი. შეუძლებელია ზოგადად თქვა დებულებად. შეუძლებელია ორი მოძღვრება ერთდროულად იყოს ჭეშმარიტი. დაუშვათ, ვისაც მუსლიმანური მოძღვრება სწამს, შეუძლებელია იმას სხვა შეუძლებელია სხვა მოძღვრება სწამდეს, იმიტომ რომ ზოგადი დებულებით ორი სხვადასხვა და ამ დროს ორივე მართებული მოძღვრება როგორც სისტემა ყოველად შეუძლებელი. აქედან გამომდინარე, ვისაც მართლმადიდებლური მოძღვრების შეშმარდებისა სწავს, მან წინდაწინვეიც ის და ის წინდაწინვე დარწმუნებულია, რომ უკლებლივ ყველა სხვა მოძღვრება ცდარია. ასე რომ ვინმე ზრუება ეკრები და მას რაღაც მოძღვრება აქვს, რა თქმა უნდა, გნებავთ ფილოსოფიური გნება, ათეიზმის მოძღვრებაა თავისთავად ცხადია, აი ამ მოძღვრების ცნობილებაში ჩვენ რადგან წინასწარვე ვარ დარწმუნებული, იმის შემძლეობაც უნდა გქონდეს, რომ ხსენებული მოძღვრების ცნობილებანი წარმოვაჩინოთ, ამ პიროვნებას უჩვენოთ, რომ ეს მოძღვრება, რომელიც მას უპრია, ცდარია. შესაბამისად ის უკვე დაეჭრება მოძღვრებაში, მისი გონება გავწმინდოთ ამ სარეველასგან და როცა ვნახავთ, რომ მისი გონება მართლაც გაწმენილია, ის კი არ გვარა მარტო, რომ რაში ცდება ის ვაჩვენოთ. ეს ცნობილება ვაჩვენოთ, ხომ ის მერე გვეუბნება, ეს კია ცნობილმა და ჭეშმარიტი რომელია, ეს მოუწყე. უნდა შეგვეძლოს არა მხოლოდ ცნობილების აღმოჩენა რაიმეში, იმიტომ რომ სხვის სხვაში ესე იგი ბეწვის დანახვა ძალიან ადვილია, ამიტომ სხვისი ცნობილების ხედვა, რა თქმა უნდა, ეს აუცილებელია, მაგრამ გაცილებით იოლია, უფრო რთულია, როცა მას გაწმენ, უკვე ჭეშმარიტი მოძღვრება გადასცე და ამაში დაარწმუნო. ორივე ამის, აი ამ ორივე მოქმედების შემძლე უნდა იყოს ჭეშმარიტი აპოლოგეტი. იმ ცნობილებათა ხილებას მოპეექრისა და ეს პირველადი ესე ვერ დაიწყებ მოძღვრების გადაცემა. მაგრამ როცა მის ცნობილებებს ამხელ და განწმენდ მის გონებას ამ ცნობილებებისგან, უნდა შეგეძლოს იმგვარად გადაცემა მისდან მოძღვრებისა, რომ ამ მოძღვრების ჭეშმარიტებაში ის დარწმუნოს. აი ეს ორჯერადობა აქვს, ორნაწილედობა აქვს, ჯერ ზოგადად მოძღვრების გადაცემა და მერე ამ მოძღვრების შიგნით შემავალი ყველა საკითხის შესახებ განმარტების მოწოდება. აი აქედან გამომდინარე, როცა კალენდართან დაკავშირებით ჩვენ ამგვარ ხედვას, ასე იგი აი ამ პრინციპებს, რომ ცნობილებანი რა და ჭეშმარიტებანი რა, ამ განჩხრეკელობითი კუთხით მიუდგებით, ჩვენ შეგვეძლება ვთქვათ, რომ ცნობიერად და შეგნებულად ამ საკითხის შესახებ არსებული მსჯელობის შემდეგ რა დასკვნას გამოდის, ამ დასკვნას ცნობიერად და შეგნებულად ვიღებ. კალენდრის შესახებ, როცა აი ამგვარი დასკვნა ჩამოგიყალიბდება ადამიანს, რომ სრული გარკვეულობით, აბსოლუტური შეგნებულობით, რამდენადაც რა თქმა უნდა ჩვენი გონება და შესაძლებლობები დაიდოს, მაქსიმალური ცნობიერი აქმით ჩვენ ვიღებთ იმ დასკვნას, რაც მრავალი წყაროს შეჯერების საფუძველზე ჩამოგვიყალიბება. უნდა გამოვიცხოთ ნებისმიერი მექანიკურობა, ნებისმიერი მარტო ავტორიტეტისგან გავლენა, როცა ჩვენ თვითონ მინდა რაღაცაში, რა თქმა უნდა, ავტორიტეტს უდიდესი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ავტორიტეტი ყოველთვის არ პარა, ჩვენ თვითონ ყველა საგიჯი უნდა დავწმუნდეთ შეგნებული, გაცნობიერებული კვლევა ძიებითა და სხვა. კალენდართან დაკავშირებით, როცა ვამბობთ, რომ იულიუსი და ამას ვამბობ მე, რომელსაც შეგნებულად მაქვს არჩეული ძველი აღთქმის აუცილებლობა და უპირატესობა. შეგნებულად მაქვს, უფრო მეტად ვამჩნევ იმ ხარვეზებს, რა ძველი აღთქმის, ეს ძველი სტილის დამცველთა პაექრობაშია. ტელევიზიაში ხშირად ყოფილა, აქეთ ძველი სტილის დამცველი არიან, აქეთ ახალი სტილის დამცველი პაექრობენ, დაშლენან ისე, რომ როგორც შეიგრიმენ ზუსტად ისე. ამას ვერაფერში ვერ დაუჯერებია, ისინი ვერც ერთ გადასულა მე შეურაცხყოფაში და ასე შემდეგ. მაშინ როცა აბსოლუტურად არა ეს რთული, თუ ოდნამაიც განწყობა არის იმისკენ, რომ ნამდვილი რაა და მართებული რაა, აი ამ დასკვნამდე მივიდეთ, სავსებით შესაძლებელია ეს ყოველი. რა იწვევს განსაკუთრებულ ხარვეს ძველი სტილის მომხრეთა შორის? განსაკუთრებულ ხარვეს კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, იწვევს იულიუსის კალენდრის არსის ვერგაცნობიერება. ანუ იულიუსის კალენდრის წარმოშობითად ისეთ მოვლენად წარმოჩენა, თითქოს ეს კალენდარი არის ბუნებითად ბიბლიურ
ეკლესიური ბიბლიური მართლმადიდებლობა. ეს უკვე პრინციპში მცდარია. Იმიტომ რომ იულიუსის კალენდრის რაობა შესწავლილია აურაცხელი წყაროთია. გაცხადებული და სახელწოდება ცხადყოფს რომ იულიუსის კალენდარი წარმოშობითაც ეკლესიური ვერაფერი იქნება. იულიუს კეისარი იყო წარმართი იმპერატორი ძველ წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში რომლის სახელიც მას ეწოდება და იულიუსისგან შედგენილი კალენდარი როგორ შეიძლება იყოს საეკლესიო და მით უმეტეს ბიბლიური. მით უმეტეს იმიტომ ამბობთ რომ საეკლესიო იქცევა მაგრამ ბიბლიურად ის ვერასოდეს ვერ იქცევა. ბიბლია, ამ შემთხვევაში ბიბლიაში იგულისხმება რა თქმა უნდა ძველი ართმა, ძირითადად იმიტომ როცა ყოველივე დაფუძნდა ზედამთვარე შეიქმნა და ამას უკავშირებენ, რომ თუ ჩვენ ნაწილობრივ აღნიშნეთ შეთქმულ ზე მთვარე და ვარსკვლავები რომ შეიქმნენ, ამათ საფუძველზე კალენდარული ათვლითი სისტემა კაცობრიობაში მკვიდრდება. აი ამ მოვლენას უკავშირებენ და ამბობენ, რომ იულიუსის კალენდარში ეს ბუნებითად არის ბიბლიური ათვლითი სისტემა ჩადებული. Tu ești martlat sasia, mașina gaunită, Iulius Keisaris, când moțoiuli, ის astronomii, rumelmați ეს calendari, ce am băgat liba, ის ხობილა ხთივ განგრძნობილი, ფაქტიურად ცხონებული, იმიტომ რომ განუჭრეტია ბიბლიური მოძღვრების სიდიადე და თავის შექმნილ ათვლით სისტემაში ეს წინდათ იმე ჩაუდი. ესა აბსოლუტურად წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ის პიროვნება, ვინც იულიუს კეისარმა მოიწვია, ეს გახდა ცნობილი ეგვიპტელი მაშინდელი ასტრონომი სოსიგენე, ეს რატომღაც ამბოლოხანები ზრდ გამოეთქვის, გვიანდელიანებისთვის ეს ბუნებრივი, იმიტომ რომ სი როცა ორხმოვან შორისაა, გვიანდელიანებში ინდოევროპელებში ზრდ გამოეთქვის, მაგრამ ბერძნული ფორმა რაც არის ამ სიტყვისა, სოსიგენეს, ასე ქვია ამ პიროვნებას. ეს ზრდ არ გამოეთქვის და მე თვითონაც ყოველთვის გს როცა სს ვამბობ სოსიგენეს. აი ასე ესა ამ პიროვნების სახელი. Sosigenes, ეს გახლავთ მეკერპე ეგვიპტურ მაგიურ ხელოვნებაში განსწავლული, მაგიურ ხელოვნება ეგვიპტურ ქურუმთა ხელოვნებაში შედიოდა ეს კალენდარული მაშინდელი აფლებით. აი, იმიტომ რომ კალენდარული ასე ვთქვათ მოქმედებანი არასოდეს არ იყო სარწმუნოების გარეშე, რელიგიის გარეშე. რაღაც ასე რომ წარმოვიდგინო, რომ სადღაც მეცნიერთაც რე იყო ასტრონომთა და დამოუკიდებლად მუშაობდა როგორც რომელიღაც ინსტიტუტში. ეს ყოლა შეუძლებელია. ქურუმთა წრეში იყო ეს კალენდარული გამოთვლები მათი სარწმუნოების და შესაბამისად. იქ ვარსკვლავთა სისტემასთან დაკავშირებით რომელი ვარსკვლავი როდის ამოდის, რომელი ზოდიაქო როდის გამოჩნდება და სხვა და სხვა გამოთვლები და ანგარიშებები და ძალაუნებურად ისინი იზოლებული ხდებოდნენ და ბუნებრივი პრინციპები რაცა ამ მთელი სამყაროული მოძრაობებისა ესეც ეკვლიან. ანუ მეცნიერული დაკვირვებები თუ რაიმეა კალენდართან და საერთოდ ნათობთა მოძრაობასთან დაკავშირებული, ეს გახლავთ იზოლებითი, ეს მათი მიზანდასახულობა არ იყო იმათ, ვინც მათი მიზანდასახულობა იყო რელიგიური. მაგრამ ამ რელიგიურის ესე იგი წარმოჩენისას ძალაუნებურად ეს ბუნებრივი პროცესები, რაცა ეგ დავარქვათ ამას მეცნიერული მხარედაც ამ ყველაფერსა, ესეც გამოიკვლეოდა მათგან და აღარაა გასაკვირი, რომ მათი ზოგიერთი დაკვირვებანი მეცნიერულადაც ძალიან მნიშვნელოვანი გახდა. გახდა იმიტომ რომ მეცნიერული მიზანდასახულობა კი არ ჰქონია, სარწმუნოებრივი მიზანდასახულობა ჰქონდა, მაგრამ სარწმუნოებრივი მიზანდასახულობის მიღწევისთვის აი ეს მეცნიერული მხარე ზოგჯერ გამოიკვლეოდა და რაღაც დასკვნები კეთდებოდა. და სოსიგენე ჩვენ ვიცით რომ ამ კალენდრის შემქმნელი არის, რასაც იულიუსის კალენდარი ეწოდება. რატომ დადგა საერთოდ აუცილებლობა იულიუს კეისრის წინაშე კალენდრის შექმნის აუცილებლობა? კალენდრის შექმნის აუცილებლობა დადგა ერთადერთი მიზეზის გამო. იულიუს კეისრამდე ფაქტობრივად არსებობდა თვარის კალენდარი. საერთოდ ზოგადად ჩვენ თუ ვიტყვით არსებობს ორი კალენდარი. ამ კაცობრიობის ისე მე დღეს არ ვამბობ, ხა დღეს შეიძლება 1000 სახეობა იყოს და სხვა. ესაა ერთი თვარის კალენდარი, მეორეა მზის კალენდარი. თვარის კალენდარი ნიშნავს თვარის მოძრაობათა მიხედვით ჯერ თვეების დადგენას და მეორე თელციკლს, თვარე რომ მოივლის და ისევ ხელახლა იმ თვეებად წარმოაჩენს თავის მოძრაობებს, რაც უკვე გავლო, ეს უკვე მეორე წელია თვარის, ანუ თვარემ ერთი წელიწადი შემოსერა და იწყებს მეორე წელიწადს. მაგრამ თვარის თვეები ობიექტურ სურათთან, ობიექტურ ასტრონომიულ სურათთან მიმართებით. ობიექტური ასტრონომიული სურათი რომელია? ვთქვათ ამას დღევანდელი გაგები. მზის გარშემო მთლიან წრებრუნვას თუ გააკეთებს დედამიწა და უკვე ზუსტად იმავე წრებრუნვას სანამ თავიდან დაიწყო. ერთი წრებრუნვა ხო გააკეთა ასტრონომიული ესა, რომ სადღაც ხო ობიექტურად რომ მართლაც შემოწერა მზის გარშემო მთელი წრე დედამიწამ და იწყებს მეორე წრეს. ეხლა ამ დროს ჩვენ თვალის კალენდრით ზუსტად ამას ვემთხევით თუ არა? ამას არათუ არ ვემთხევით. თვალის კალენდარი მოიცავს 355 დღეს. დაახლოებით ამას ზედმიწევით, ახლა ასეთ ზოგად აღრიცხვებს ჩვენ ვერ დავაგებთ, მაგრამ დაახლოებით ეს ასტრონომიული ობიექტური სურათი, როცა დედამიწა მთლიან ბრუნს აკეთებს მზის გარშემო, ეს გახლავთ 365 დღე და 1/4.
365 დღე და 1 მეოთხე დღე წამებს თუ არ ჩავთვით ეხლა არის დაახლოებით იმ თანხმები ჩვენ თუ ავითვლით 365 დღეს დღეღამელაც არ ჩავლივ 29-დან და 1 მეოთხეს ეს ტოლფასია იმისა თითქმის თანხმდება იმას რომ დედამიწა ობიექტურად მართლაც მივა იმ ცენტრში საიდანაც დაიწყო ბრუნვა და ახალ ზეწრებულობაზე გადის და მაგრამ რამდენადაც ამ მეოთხეს კალენდარში ვერ ასახავ, ამიტომ მიღებული ასეთი რა რომ ეს მეოთხედი გამოტოვო და ერთ დღე დრო შეიკრიბა 4 მეოთხედი ხო ერთი დღეა, აი ეს ერთი დღე დაუმატო კალენდარს. გას მოგესება ხდება თებერვლის თვეში რომ ეს ნაკიანი წელიწადი რასაც ეწოდება ეგრო დღე 39 დღე ემატება. რომ ის მეოთხედობა მანამდე დაკლებული ეს მცირედი ცილდება ეს ჩვენი კალენდარული აბლო ობიექტურ წერბრულვას. ერთი მეოთხედი დააკდა, იმიტომ ეს მოაკელი 365 დღე ვიანგარიშეთ, ანუ ჯერ კიდევ დედამიწა იმ თავდაპირველ წერტილ ამდე არა ამისული ჩვენ წელიწადი უფრო დაიწყეთ ჩვენი აკლებით ვიდრე დედამიწა ობიექტურ ახალ წელიწადს დაიწყება. მერე კიდე მეორე მეოთხედი დავაკეთეთ მესამე და მერე ერთი დღე რომ დავუმატეთ უკვე დაემთხვა იმას და მეოთხე წელს უკვე დედამიწა როგორც იწყებს მეოთხე წელს ამას ეს კალენდარი ემთხვევა. სხვანაირად ამას ვერ მიაღწევდი, იმიტომ მეოთხედები კალენდარულ ათვლაში ვერ იანგარიშება. ამას ეწოდება მზის წელიწადი. მზის წელიწადი მთვარის წელიწადისგან რითი განსხვავდება? როგორც ვიგითხარ, რომ მთვარის წელიწადი ძალიან დიდი დაშორებისა ობიექტური სინამდვილისგან. ესე იგი დაახლოებით 10 დღეა დაშორება, ხო? ეს 10 დღე, ერთ წელიწადში რო 10 დღეა, ძალიან დიდი რიცხვია. იმიტომ 10 წელიწადში არის 100 დღე. და ცოტა ხანში ნახევარი წელიწადია და ცოტა ხანში მთელი წელიწადი შეიძლება დაგაგო. იმდენად, ამიტომ არ ვთქვა ის კალენდარს რაღაცებს უმატებდნენ იქეთ აქეთ, მაგრამ ვერ ახერხებდნენ რომ ობიექტურ ასტრონომიულ სურათთან ახლოს ყოფილიყო. იულიუს კეისრამდე იყო აი ასეთი მთვარის კალენდარი, სხვათაშორის ქრისტიანობის პერიოდში, ეხლა სომხურ ქართული გვერდით ყოფნა როგორი ინტენსიური იყო, სომხებში იყო აგერ მე-9 მე-10 საუკუნეებში ჩათვლით მთვარის წელიწადი. ჩვენთან რა ჩვენ წყაროები ვიცით უკვე მე-4 მე-5 საუკუნეში მზის წელიწადი ყო. აქ მერე კორნელი გეგელის ამ გამოქვეყნებული ერთ-ერთი ანდაზა როგორ დასინოვნენ ქართველები სომხებს რომ მათო ერთი დღესასწაული წელს რომ იანვარში დღეს ზამთარში დღესასწაულეს რამდენი ერთი მეხრის მერე იგივე დღესასწაული შემოდგომაზე აღმოჩნდა ცოტა ხნის მერე ზაფხულში აღმოჩნდა იმიტომ ეს თვარის ზენზადი ჩამორჩება როგორც გეკითხართ ობიექტურ სურათს დაუშვათ თოლში უნდა დღესასწაულო რაღაცა და ყინვაში და გავიდა დრო და ამშენ რო ჩამორჩიდა რაღაცა იგივე დღესასწაული მოუწია გე შემოდგომაზე მოუწია ზაფხულში და სხვა თვარის წელიწადს ეს უარყოფითი მხარეა. იულიუსის დროს იმ ობიექტური სურათისგან აი კალენდარული გამოთვლის დაცილება იყო თითქმის 80 დღე. ეს ძალიან დიდი რიცხვია, 80 დღეა უკვე ფაქტურად აგერ იანვრის მოვლენა 80-ზე მოგატმოწიო, აგერ სად მოუწევს. ძალიან დიდი სხვაობა. ამიტომ იულიუსმა შეიძლება პიროვნულადაც ან და იმ გარემოს ზემოქმედებით იგრძნო რომ აუცილებელი იყო კალენდრის რეფორმირება. მან მოიწვია ეს სოსიგენე. სოსიგენე რატომ მოიწვია? და ეგვიპტიდან რატომ მოიწვია? იმიტომ ეგვიპტეში იყო ყველაზე დიდი ტრადიცია მზის კალენდრისა. საერთოდ იქ ქალაქიც იყო მზის ქალაქი, თუ ახსო ჩვენ კლიმენტ რომელთან დაკავშირებით ვისწავლეთ კიდეს ჰელიოპოლიზე როგორ მიიტანდა. ასე შემდეგ. და აი ქურუმთა წრეში ეს მზის კალენდარული მოძრაობის მიხედვით გაცილებით უფრო ზუსტი ათვლითი სისტემის დადგენა ვიდრე ეს თვარის მოძრაობებთან მიმართებაშია, ეს იქ უკვე შედგენილი იყო და ამის შემდგენი ზოგჯერ ამას რატო უსვამ? ზოგი ფიქრობს რომ ეს სოსიგენი ამ ყველაფერ. სოსიგენი არის უბრალოდ იმ ვითარების გადმონტანი რომში, იულიუსი რომშია, რაც იყო ეგვიპტეში. ეგვიპტეში სოსიგენეს კი არ შეუქმნია თვითონ. ის განსავლული იყო ეგვიპტური კალენდრის ტრადიცია შესოსიგენე და ეს თავისი განსავლულობა მოარგო რომის კალენდარს, რომის თვარის კალენდარს. ეს ხდება 46 წელს. ძველი წელთაღრიცხვა. ძველი წელთაღრიცხვა 46 წელს. აი ეს ციფრი უნდა გვახსოვდეს, თუ გვინდა ესე იგი იულიუსის კალენდარზე ვიმსჯელოთ. ამ წელს ახდენს რეფორმირებას, შეიძლება ერთ-ერთი კადრები ვიდა ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ეს ის წელია, საიდანაც იწყებს რეფორმირებას სოსიგენე. ეხლა სოსიგენეს რახან ამ თემაზე ვიმსჯელოთ, იქ რა განსავლულობა. ანუ ეგვიპტეში ეგვიპტიდან ეს ცოდა რომ აქვს ეგვიპტეში თვითონ ეს ვინითვლება ამის შემქმნელად. დღევანდელი ჩვენი წყაროებით ამის შემქმნელი ჩანს ალბათ იმ ანტიკურ პერიოდში და საერთოდ ძველ პერიოდში ყველაზე დიდი ასტრონომი თუ მოვაცილებთ იმ რელიგიურ მხარეს და მეცნიერულ კუთხით შევხედავთ არისტარქე სამოსე. არისტარქოს ესეც ბერძნული სიტყვა გაგაზგებ. აი ეს არის სვათაშორის არისტარქოს ქართულად უთარგმნოთ, ეხლა ამას კი არ უკავშირდება, მაგრამ მე მაქვს ეს ავადმყოფობა სიტყვებს რომ დავინახავ ეტიმოლოგიას ვადგენ. ეს არის რჩეული მთავარი. არისტოს არის რჩეული ბერძნულად არის. არქოს არის მთავარი. Ну აი ეს არისტარქე სამოსის მკვიდრი, ქალაქ სამოსის მკვიდრი.
მიიჩნევა რომ და უეჭველია ყველა წყაროები იმდო ის უადრესი წყაროები ზედმიწევნით მაქვს შესავლელი არის ერთი ასეთი ავტორი პლინიუსი პლინიუ რომელიც ლათინურად წერდა და მას აქვს ცნობილი შრომა ბუნებითი ისტორია ნატურალია ისტორია ასე ქვია სადაც ის გვაუწევს ამ არისტარქოსის შესახებ ეს აპლინიუს უფროსი თუ არის მეორე კიდე პლინიუს უფროსი ის შვილი აი ეს პლინიუსი გვაუწევს ჩვენ რომ არისტარქოსი მოღვაწეობდა Alexandriași, Zuelițel Tarețcuș, Mesame sau Guneși, Echles Mesame sau Guneși, ce n-ar mai interesa, Didatvara, Rogor, ce este Cipria, Mișel Luan, Rogor, de aici, dar Itrai, asta e Mișel Luan, e Cipria, ora s-a dat oameni. Nimic, ai Amțels, Mișel Luan, Maris, dar chem șecna, Tavisi calendar. Izbzis calendar, Rasa, Rogor, de aici, Cel, Sosigene, Moargers, Promis calendar. Tu rames, da, Ugebra, tu am avut mașină, tu ai avut mașină. Zuelițel Tarețcuș, Lian, tu ai avut. Ехла ეს არის თარკი ამ მესამე საუკუნეში მოღვაწეობდა ამ დროს იქ ალექსანდრიაში მეფე გახდა ცნობილი პტოლემაიოს მესამე პტოლემელთა დინასტია იყო მაკედონიანური წარმოშობის ამ მეფეების მეფობა იყო ეგვიპტეში საერთოდ ამ პერიოდში პტოლემელთა დინასტია პტოლემაიოს პირველი პტოლემაიოს მეორე და ჩვენ გვაინტერესებს პტოლემაიოს მესამე რომელიც ხო მესამე საუკუნეში ესე იგი თუ სოსიგენეს დროს იყო იულიუს კეისარი უფრო კარგად რომ დავიმახსოვროთ ამ არისტარქეს დროს იყო ეს პტოლემაიოს მესამე ოღონდ რომში კი არა იმ ეგვიპტეში მეფე მაკედონიელი მეფე ეგვიპტეში ამ პტოლემაიოს მესამეს როგორცაც ძალიან ის ჰქონდა ფართო ცნობიერება და სამოღვაწეო გეზი იმიტომ ერთადერთი ვიცი პიროვნება რომელსაც სახელწოდება აქვს საკუთარ სახელწოდებად ქველმოქმედი ევერგეტი ამას ეწოდება ამ ესა პტოლემაიოს ევერგეტოსი ევერგეტოსი ქართულად ნიშნავს ქველმოქმედს პტოლემაიოს ქველმოქმედი საკუთარ სახელად როგორც აი დავით აღმაშენებელი თქვა და ასე ვახტანგ გორგასალი და სხვა აი ასე არის პტოლემაიოს ევერგეტოსი ანუ პტოლემაიოს ქველმოქმედი ამ პტოლემაიოსთან კავშირში ანუ პტოლემაიოს ყველა პირობა შეუკნა ამ არისტარქეს არისტარქემ პირველმა ჩამოაყალიბა აზრი იმის შესახებ რომ დედამიწა ორმაგ ბრუნვას ახორციელებს ერთი თავისი ღერძის გარშემო და მეორე ამ თავისი ბრუნვები და ყველა ფრთლიანობაში მზის გარშემო მან ამ არისტარქემ და მანვე განსაზღვრა ყველაზე უფრო ესე კაცობრივი მიახლოებით ზედმიწევნით თუ ერთ მთლიან ბრუნვს მზის გარშემო დედამიწა რა ა ესე იგი ხანძილობაში აკეთებს და მან ჩამოყალიბა რომ ზის კალენდრის მიხედვით 365 დღე და მეოთხედი არის 1.5 წელიწადი და მეორე იწება მეორე. ანუ ამ კალენდრის, რასაც ზის კალენდარი ეწოდება, პირველ ჩამომყალიბებელი დღევანდელი ჩვენი წყაროების მიხედვით შეიძლება იმ ეგვიპტეში რაღაცა სხვა ადრინდელი ისტორიაც ქონდა, მაგრამ წერილობით ჩვენ მეტი არ ვიცით. არისტარქეს 60-ი გახლავთ ამის ჩამოყალიბებული, რა თქმა უნდა წარმართი მეკერპე მოგვიდა ასე შემდეგ ყველაფერი. შემდეგ ეს ეგვიპტეში მიღებული იქნა სარწმუნებასთან თანაშერწმულად, უფრო ზუსტად პრიმატით იმ რელიგიური მიმართულებისა, ეს კალენდარული ათვლები, ანუ ასტრონომიული მოვლენა კი არა, ეს ასტრონომია ჩვენ გამოყოფ, თორე ეს ასტროლოგიური მოვლენა. ამ ვარსკვლავთა და პლანეტების მოძრაობაში სარწმუნოებრივი რაღაცა ღმერთების მოქმედებების ხედვა, ასე ვთქვა, მომავლის წინასწარმეტყველებაა და მემარგეობა, რასაც ქვია, მემარგეობა არის სწორედ ამ ვარსკვლავთ მოძრაობებზე და რიცხვებზე დაყნობით რაღაცა წარმართული წესი წინასწარმეტყველებანი, ჩხიბაობა იგივე, ეს ერთი და იგივე, ანუ იგივე ასტროლოგია. ვარსკვლავთ მეტყველება ზოგადად ვასკოთ რიცხველობა ჩვენ უფრო მაინც ასტრონომიას უწოდებთ, თუმცა ზოგადად ზღავებში რაღაცა მკვეთრი გამიჯნა არ არის, მაგრამ ვარსკოთ რიცხველობა უფრო ასტრონომია, ხოლო ვარსკოთ მეტყველება ხო და რას გეუბნებით ახლა? ესე იგი არისტარქესთან ეს ყველაფერი მომდინარე სოსიგენე ამ ცოდით დაწერტული და ყველაზე მეტად ახსილი, გადმო ხო და არისტარქემ ეს დაიწყო 238 წელს ეს ამდამავლო. პირველად როდესაც მან მოქმედებაში მოაქცია, მისგან გამოთვლილი ეს გამოანგარიშებული სისტემა კალენდარული 238 წელი ითვლება პირველ წელიწადად აი ამ 65 და 1/4 დღიანი წელიწადის ამოქმედებისა. მოდის ეს ტრადიცია დამკვიდრდა ეგვიპტეში, თუმცა ძალიან ბევრმა გააკრიტიკა, მაშინვე ბევრმა კლამწვარის კალენდარი ამჯობინა. ეხლა რითი დაუმტკიცებ როგორ შეამოწმებ რომ ობიექტურად ეს იმას ემთხვევა ამ უბილი ხალხისთვის. მაგრამ ძალიან ბევრი ამას არ ციღებდა ამ არისტარქეს აღმოჩენას, მაგრამ ეგვიპტეში ეს დამკვიდრდა და სოსიგენემ უკვე ეს გადმოიტანა რომში 46 წელს. მაგრამ 46 წელს ამის გადმოტანა გახდა რთული, რადგან უკვე დაცილება არის 80 დღე, როგორც ვიგითარი. ამიტომ რა მოიფიქრე ხა სოსიგენემ? მან მოიფიქრა ასეთი რამე. თვითონ 46 წელი კი არა, კონკრეტულად ჩვენი დღევანდელი ამ იქერამოდის ეს ყველა ამის დასაბამი. ამის დასაბამი არის 45 წელი. იმიტომ 46 წელს ამის განხორციელება იყო შეუძლებელი. 46 წელი გახლავთ კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე ხანგრძლივი წელი.
იმიტომ რომ პირდაპირ მზის კალენდრით რო დაეწყო 365 დღე და 1 მეოთხე ის 80 წლიან ხოვა ხო მუდმივად არჩებული იმას აღარ შეემატებოდა მაგრამ ის ხოვა რაც უკვე იყო ის აღმოუფრელი იქნებოდა ამიტომ მან ასეთი რამ შესთავაზა იულიუს კეისარს რომ თუ გინდა რომ ძალიამალე გაუშვათ მოქმედებაში ის კალენდარი რომელიც ობიექტურ სურათთან ყველაზე უფრო ახლოსაა ეს აღმოფხვრათ ეს სხვა რაცა ანუ ამ წელს 56 წელს 365-სა და 1 მეოთხე დაუმატოთ ის 80 დღე აი 65-ს 80-ს რომ დავუმატებ, ესაა ეს 56 წელი. რამდენია 65-ს 80-ს რომ დავუმატოთ? ჰა? 4-ს. 4-ს. ესე იგი მომისმინე 56 წელი. მე რას გამოთვლებიც მაქვს ობიექტურ სინამდვილესთან დაცილებულია 80 დღით. მე კი შემოვიდან ამ ზის წელსაც და ეს კი იქნება შესაბამისობაში იმასთან, მაგრამ შესაბამისობაში როცა იქნება, რომ მაშინ იქნება ის 80 დღე დაცილება თუ აღმოიფრანა, ამიტომ ამ 365-ს მე ვუმატებ 80-ს. რომ ის რახანგილობას მივიღეთ 450 თუ რაღაცა თლიანად ამოიწუროს თავისი ხარვეზიანა და 45 წელს უკვე შევიდა მხოლოდ 365 წლიანი დავიწყო, იმიტომ თელი ის დაცილებანი შევსებულია. რა ვიცი, ამაზეც უკვე 46 წელი. აი 365 დამატებული 80 დღე. ეს იყო 46 წელი ამ ხანგრძლივობის. 45 წელი უკვე არის ჩვეულებრივი ხანგრძლივობის 365 დღე 3 და მეოთხე წელი 365 დღე 3 წელი და მეოთხე წელი 366 როგორც გითხარით დაგენ და აქედან მოდის ეს ყველაფერი ამ დროს ყოფითი წესით პირველი საუკუნე მოგესმებათ ქრისტიანული მოძღვრება იქადა მაცხოვარი განკაცდება იქადაგება ქრისტიანული მოძღვრება ჩვენ ვერ ვიტყვით ახლა პირველ მეორე საუკუნეებში მაგრამ თანდათანობით აუცილებლობა კალენდარული ხსენებების ასე იგი დაწესებისა ეს რა თქმა უნდა საეკლესიო წიაღში გარდაუვალი იყო ამის გაცნობიერება და არსებითად მეორე მესამე მეოთხე საუკუნეებში როდესაც სავალდებულო გახდა საეკლესიო ერთიანობისთვის და მორწმუნეთა მრევლისთვის სხვა თუ არაფერი ერთდროულად რო ეთესასაულად უწმინდესი მოვლენები ერთი კალენდარული სისტემის დამკვიდრება ეკლესიამ თავისი წმინდა მსახურების მთელი წლის მასშტაბით ასე იგი მოწესრიგებისთვის გამოიყენა ის კალენდარი რაც რომის იმპერიაში იმ დროს არსებობდა. მას კი არ შეუქმნია და კი არ გამოუგონებია და მეტიც ეკლესია არც გამოიგონებდა და არც შექმნა თუ უკვე შექმნილი იყო. საეკლესიო მოღვაწეობა გავავზის ვითქო და კიდევ ერთხელ აუშვა საეკლესიოში მე ყოველთვის ამ შემთხვევაში მართმადებლურ გულისხმობ, იმიტომ რომ იმ დროს მართალია კათოლიკობა არ იყო, მაგრამ მოგვიანებით ეს მაინც გამოვლინდა რომ აი ეს დეტალიზება რაც კათოლიკობას ახასიათებს უცხო მართმადებლობის მართმადებლობისთვის უცხოა ნებისმიერი განკენებული მეცნიერული მოღვაწეობა, რაც უშუალოდ ჩვენს ცხოვრებას არ უკავშირდება. კათოლიკობაში ისეთი დეტალიზებაა, მეცნიერულად ბევრი რამ მართებული, თითქმის ყველა მეცნიერება კათოლიკობის წიაღიდან წამოიღო, ეგრეთ წოდებული ბუნებისმეტყველებითი და საერთოდ მეცნიერებანი რაცა. იმიტომ ისინი მიეცნენ ამ ესე იგი მეცნიერულ კვლევებს, რაც თავისთავად რაიმე ცნობილება კი არა, მაგრამ ამ ჟამში და ამ მდგომარეობაში, რომელშიც ჩვენ ვხობებით, ამისთვის მოცილის ფუფუნება ჩვენ არ გვაქვს. როდესაც ესე იგი ადამიანი მხოლოდ იმაზე უნდა ფიქრობდე როგორ გადარჩე. შენი და უმძიმესი მდგომარეობა უნდა ადამიანი რომელიც ორმოშია ჩავარდილი ის არ ფიქრობს იმაზე რა სტრუქტურისა იქ მიწა და რა ქანები არის და ასე შემდეგ ის ფიქრობს მხოლოდ ამ ხოლმე როგორ ამ მთხრებლიდან როგორ დააღწიოს თავი როგორ ამ როგორ გადარჩე იმიტომ სხვა თუ შიმშილით მოკლება იქ და დაიგუბება თუ არ ამოვიდა ამ ორმოდან ანუ თუ შენი უმძიმესი მდგომარეობა გაცნობიერებული არ გავს მხოლოდ მაშინ შეგიძლია მიეცი ამ განყენებულ თემატიკას უფალი არ გძალავს, რა თქმა უნდა, თავისი შესაქმის კვლევას, მაგრამ ის გვაუწევს, რომ ჯერ სასუფეველი მოიპოვე და ეს ყოველივე მოგეცემა თქვენ. ჯერ ნაპირზე უნდა გახვიდე, გადარჩე და დაუსრულებელთა ჟამთა უფლისიდი არის კვლევისა და წვდომა და ჭრეტა საღთო ბრწყინვალებისა, ესაა სწორედ ის სამოღვაწეო ცხოვრებითი წესი, რაც ანგელოზებსაც აქვს დაუცემული და რაც სასუფეველში ადამიანებს ექნებათ, მაგრამ ჩვენ ამჟამს ეგრეთ წოდებული განყენებული მეცნიერებებით ესე იგი დროის კარგვა, იმიტომ რომ შეიძლება ერთ კონკრეტ მე რა როგორა ის დეტალიზებადია მაქსიმალურად ნებისმიერ მეცნიერებას აქვს აუგაცრიელ მათ შორის გრებავთ ისეთი რომელიც შედარებით ახლოსაა ასე თქვა საეკლესიო მაგალითად ფილოლოგია თუნდაც ძველი ქართული წერილი თითქოს ახლოსაა ამ დროს იგი ერთ საგით შეგიძლია მთელი ცხოვრება შესირო მაგალითად რომელ ვიღაცა სიტყვის ეტიმოლოგიის კვლევა გავა ეს ცხოვრება და რა მოიცავს შენ შენი ცხოვრების სული ხონებისთვის, სათნოებითი მოღვაწეობისთვის, ლოცვისთვის, მარხვისთვის და ასე შემდეგ, რაც საეკლესიო მთელი ცხოვრება შე ქიმიკოსი ვიღაცა რომ მოღვაწეობს, ის ზოგადი გაგებდა რაღაც ცნობილებას არ წერ, ხომ? რაღაცა ნაწილაკის ისტორიას იკვლევ. მაგრამ მთელი ყურადღება ხო მას საკუთარ ცხოვრებას მოაკლო, იმიტომ რომ ვერაცნობიერებს თავის მდგომარეობას, მას ტკივილი არაც უხედ. როცა რაღაცა ძალიან ტკივა, შე ვერაფრისთვის ვერ მოიდი, ვერ შეჭამ, ვერც გაერთო, ვერც რაფერი, თუ ის ტკივილი
Tu am trecut, zvira, nu mi-e rău, da, izga, gapu ce buli, anda, serto de atropire buli, gapu ce buli, gapu ce buli, mașin, suscom gomareuba, ma gram, roca șez, da, se buli, gomareuba, sa nu mi-e rău, vera naira, ta se ti detalize, mi-e suer moicili, moicili, telian soplis, mi-e soplis, ak, mi-e suplis, holodim dozit, radozit, ati, ce s-o neba, suca, ce deba, erti, mishali, mi-e tia, ce deba, moicili, ami suple, bargam, imitor, ima, ce deba, telitro, zagatota, ise, da, eu, podom, vezi, am opris de da, da dar ce im răgază gânghele bucle vași romlis se dașune bici scone băsta de cămșe uite absolutul condiționul lui crim. E clar mă gătui tăi așa trebuie paralelistul somalgo. Doar să ies gânghe câteva mod. Rai mă așa doar micărzoare bici critică chiar mă gândeam că tu bolți obiectul surat. A câte dașule ți-mi da grijul balama cam copis mereu. Iche dașule bici mă obișnuiesc toma acuni. Toma acuni mă mai să nici nu ce să am. Dacă tu ce ce să Raga scoiva amor mogaze șoiți. Grigol Palamastan, ჩვენ ერთ ფრაზასაც გვიპოვით ზედმეტს. ზედმეტს ვამობთ ცხოვებასთან დაუკავშირებას. რაღაც აი განხენებულად რაღაცა უთქვა, რაც არ უკავშირდება ან თავის ან მოყვასის ცხოვებასა და გადარჩენასა და სხვა. მაშინაცა გადავსვით თუ მაგვინები შუმ და რითი მოიპოვა ამ დიდი ფილოსოფიის სახელი და იმ რაღაცა ობიექტური გაგებით მართლაცა. Nebismieri, sagetri, gamoicule, inguari, detalizebit, memagaltat, concretulat, misi șomamok, sagetrului, adamienis, grzunobis organul, nebis ce înseamnă. Tito grzunobis organul, indenata, da, opili, vercet, sa medicină, trevande, ragața, gamoiculeva și aset detalizeba, zvena, rogor, ihopa, ihopa, da, ușvat, șișis grzunoba, i, kvesa, hebi, teliambe, iescola, pe, ragața, atazgoar, ies, holodim dozi ce gulie, tu nu, soga, da, țarul, gena, holodim, adamienis, bura, ies, siculio, da, ceaur, mă vedam, telic, holodim, am asmiut, zuna, am detalizat. Ես შენ თავარისგან ყურადღებას გაკარგულებ. Აი ესაა მართლმადიდებლობის უცხო ამის გამინდა. შესაბამისად ამით დავამთავრებ და შევისვენებ არასოდეს მართლმადიდებლური ესე იგი მართლმადიდებლური მოძღვრება და ამოძღვრების უდიდესი წარმომადგენელი რომლებიც ყოფითი გაგები თუ იყვით ნიჭიერნიკერა მოვლენები უნდა აი დღეს რო ნიჭიერების კრიტერიუმი შეაფასო რაღაც ნიჭიერეს ხარ ხო? Ისინი არ გამოიკვლინდა საჭიროებული. Თუ რა უკვე არსებულიყო და გამოსადეგი იყო, თავიდან არ იგონე არც ენაში უკვნია თავი ხელახალი, არც ტანსაცმელი, არც რაღაცა ცალკე მშენებლობანი სახლებისა და სხვა, როგორც ეს იმძებშია, როგორც ადრეს აღმოჩნდა ეპისტოლე დიოგენესთან. Მათ შორის არც ერთი რაიმე ამსოფლისეული კრიტერიუმი და პარამეტრი ცხოვრებისა, თუ კი რამ უკვე არსებობდა და მეტნაკლებად შეიძლება და გამოსადეგი ხო, ხელახლა მათ შორის არც ათვლითი სისტემა ეკლესიას ხელახლა არ შეუქმნია. Imi tot amis aranaii sa nu copile vor avea sa garduvali sa ceu dar cum vorbesc aranaii sa ceu vor avea arco imi tot hakma copile da Isus cu arse buli atunci sistema im elazem tavarzon am sistema ze gat copile o sa eglisiu uite mi de sex ne mari da teli sa eglisiu heortologi urianu sa adresa sa unot el zadi chem de garico da zre buli martizgan uzda cu tii martizgan rumelis maradiulat პირველი დღეა საერთოდ სულიერი ანუ საეგლესიო ცივილიზაციისა ხო ხარებ 25 მარტის ხარებისგან აქედან დაწყებული მთელი უცმინდესი ხსენებანი სავა ესე იგი ერთ ეკლესიური წიაღის ქვეშ ყველა მოწმულისთვის ერთობლივად საღესასაული აი ეს კალენდარული სისტემა რომელსაც ბოლომდე შეერჩა იულიუსის სახელი და შეერჩა სწორედ ღვთის განგებულებით რომ ჩვენ უნდა ვაცნობიერო რომ კალენდარი შექმნა კი არა ეკლესიის მიზანდასახულობა დარჩა ის იმის სახელი იქ ამ ხსენებათა მოწესრიგებულობა რომ ერთობლივი ლოცვა აღევლინოს ყველა დღესასწაულზე და ერთმთლიანობა ეკლესიისა ლიტურგიკული ერთმთლიანობა მთელი მართლმადიდებლური მსოფლიოსი აი ამ საშუალებითაც გამკითხეს ეს ერთ-ერთი ყოფითი საშუალება საერთოდ აბა ზეცაში არავითარი კალენდარი არა არც იულიუსისა და არც ეგვიპტური და არც არაფერი ეს ამ ქვეყნის ერთ-ერთი რაღაც საჭიროება რომ ამ კალენდარულ სისტემაზე გაწყობილი იყოს ყველა საეკლესიო მიიღო ეკლესიამ და აი რომ მიიღო ამის შემდეგ იულიუსის კალენდრის ღირსება როგორ წარმოჩნდება ესე იგი ჩვენ მივედით იმ მომენტამდე როცა ეკლესია შეხებაში მოდის იულიუსის კალენდართან ეს შეიძლება მანამდეც იყო კიდე ერთხელ ვამბობ ანუ მეორე მესა მაგრამ ყველაზე უფრო გამოკვეთილად ესა ნიკეის კრების ახლო ხანებში როცა მსოფლიოკრების ეპოქა იწყება და ყველაფერს ეძლევა კრებითი ანუ საკრებო ესე განსაზღვრება აი ამ პერიოდში არის ყველაზე მნიშვნელოვანი ესე იგი შეხედულობა საეკლესიო ლიტურგიკული მოღვაწეობისა კალენდართან და როგორც ვუ გითხარით აი მეოთხე საუკუნის დამდეგიდან უკვე არსებული რომის იმპერიაში დაკანონებული იულიუსის კალენდრის ათვლით სისტემაზე გაწყობა მოხდება მთელი საეკლესიო მსახურებითი რეპერტუარისა სადღესასწაულო რეპერტუარისა, რასაც ჰეორტოლოგიური წელიწადი ეწოდება. ჰეორტე ბერძნულად არის დღესასწაული. ჰეორტოლოგიური ნიშნ ჩვენ შეიძლება ვნახოთ ეორტალოგიურიც. რატომღაც კორნელი გეგეძე ადრეულ შრომებში ასე წერდა ეორტალოგიური. ეს ეორტალოგიური ვერაა შესაბამისობა ჰეორტოლოგიური წელიწადი.
ანუ სადღესასწაულო წელიწადი, იგივე ლიტურგიკული წელიწადი, იგივე საერთი სახელი აქვს იმ წელიწადს, რომელიც ეკლესიაშია ესე იგი წმინდა ხსენებების აღსრულების მიზანდასახულობით დამკვიდრებული, სადღესასწაულო წელიწადი, ანუ ბერძნულად თეორტოლოგიური წელიწადი, იგივე ლიტურგიკული წელიწადი და იგივე საეკლესიო წელიწადი. Რა კავშირია საეკლესიო წელიწადი სამოქალაქო წელიწადთან? Როდესაც ქვეყანა თეოკრატიულია, ეს ერთი და იგივე კალენდარია წესით. ახლა მე დღეს არ ვიცი, მაგრამ ძველად დღეს არც ვიცი არის საერთოდ თეოკრატიული. Და ესე იგი ძველად როცა თეოკრატიული იყო ქვეყანა, რა სამოქალაქო კალენდარი იყო, იგივე კალენდარი იყო ეკლესიაში. საქართველოში ესე იგი საეკლესიო და სამოქალაქო და ზოგადად მართლმადიდებლობის ისტორიაში, მართლმადიდებლურ სახელმწიფოებში სამოქალაქო წელიწადი და საეკლესიო წელიწადი იყო თანხვეტაში. Ехла, როდესაც ეს შეხედულებაში მოვიდა, ამით იულიუსის კალენდრის მიმართებით რა შეიცვალა. ჩვენ იულიუსის კალენდართან დაკავშირებით შეგვიძლია ვისაუბროთ სამ საკითხს. სამსაი ერთი გახლავთ. Საკითხი ასე არის კვალიფიციური, აქსიოლოგიური საკითხი. Ანუ შეიძინა თუ არა რაიმე ღირსება იულიუსის კალენდარმა, რაიმე საეკლესიო ღირსება. Ჩვენ აქამდე ვიცით რომ და კიდევ თქო ამობდა ეს თომილება უნდა აღმოფხვრა ჩვენი გონები, იმიტომ ესა პირდე ეს წვალებლობა იგივე ჩვენ თქვათ რომ იულიუსის კალენდარი არის წარმოშობით ბიბლიურ მართლმადიდებლობას. ესა აბსოლუტური არაჭეშმარიტება და თქვით აგერ წარმართი მეკერპე და ეგვიპტელი ქურუმი მართლმადიდებლურ სისტემას ვერანაირად ვერ წარმოქმნიდა. ის წარმოშობით კი არა, აქ ყოველგვარი სარწმუნოებრივი საფანელის გარშე საკუთრი ვათვლითი სისტემა მიიღო ეკლესიამ მხოლოდ ეს მხარე და თავისი სადღესასწაულო სისტემა გააწყო ამ ათვლაზე, ამ კალენდარულ ათვლაზე. მაგრამ ამის შემდეგ, აი სწორედ ამის შემდეგ რა ხდება? აქსიოლოგიური კუთხით, ანუ ღირსებითი ნიშნით, ერთი ეს გახლავთ, გამოყენებითი კუთხით და მესამე დოგმატური კუთხით. არის თუ არა რაიმე დოგმატური კალენდარში, კალენდარულ ესე იგი ათვლაში, არის თუ არა რაიმე გამოყენებითი მხარე, ისეთი რომელიც ვერ შეიცვლება და მესამე არის თუ არა ღირსებითი მხარე. ვიდრე ამ სამ ესე იგი დებულებას ჩვენ კონკრეტულ პასუხს გავცემდეთ, გადავიდეთ ახლა იმ ეპოქაში, როდესაც იულიუსის კალენდრის შეცვლა ხდება გრიგორიანული კალენდრით 1588 წელს და мотиваცია არის ასეთი, რომ იმ ობიექტურ ასტრო დაახლოებით ზოგადი გაგებით იგივე мотиваცია რაც იულიუსის დროს, რომ ობიექტურ სინამდვილეს დაცილებულია ჩვენი ათვლა. დაცილებულია 10 თხით. იმ დროს იყო 10 თხე, დღესაც ამ იმით. მაშინ მან 10 იულიუსისა, იულიუსი მეტრი გრიგორის დროს ეს იყო 10 თხე და 10 თხე დაემატა. ეხლა რა ვითარება? როდესაც რაიმე მოვლენა ყოფითი სინამდვილიდან შემოდის და კიდევ ერთხელ კალენდარული აკრიტის სისტემა ყოფითი სინამდვილი, ეს არა სულიერი მოვლენა თავისი წარმოშობით და ბიზანტა ისა მხოლოდ აი როგორც სამოსელი გჭირდება ადამიანს გარკვეულ პერიოდში, მაგრამ არის პერიოდი როგორც 60-ის შემდეგ ადამიანს დაშჭირდა შესამოსელი, მაგრამ 60-ში არ ჭირდებოდა და სოფევაში არ დაჭირდება. დროებითი მოვლენა ამქვეყნიური ათვლითი სისტემას და ნებისმიერი კალენდარი და მათ შორის იულიუსის კალენდარი. აი ასეთ დროს, როდესაც რაიმე განახლება შემოდის ყოფით რეალიაში, პირველი რიგის კითხვა მართლმადიდებლური კუთხით დაისმის ასეთი, არა ობიექტურ სინამდვილესთან მიმართებაში. კიდევ ერთხელ შეიძლება ვინმეს რომ ესაუბროთ, მან ეს ძალიან მარტივად გამოიხენოს, რომ აი ობიექტურ კრიტერიუმთან ეს დაცილი უფრო მართალია გრიგორიანული კალენდარი და შეიძლება და ასეც არ, რა თქმა უნდა, იმ წრებლულას თუ ვიტყვით, მაგრამ ამას მართლმადიდებელი ამ კითხვას ასწავლა. სხვათა ეს ობიექტური რეალობა არის თუ არა მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ცვლილება შემოვიტანოთ. თუ ცვლილება იმ მასშტაბისაა, როგორც იულიუსის დროს იყო, მაშინ აუცილებელი იქნებოდა კალენდრის რეფორმა და ამას თვითონ მართლმადიდებლობა, რომელსაც ყველა საუკუნეში თავის უდიდესი წარმომადგენლები ყავდა, საკუთრი მეცნიერული კუთხითაც მიარგე, მარტო კაბადოკიელი მამები რა, სიღნის მეცნიერი და მოგვიანებების აურასთან ესე მოღვაწენი, ეს ყველაფრის ცნობილია. მაგრამ როდის არ აკეთებს მართლმადიდებლური მეცნიერება რაიმე სიახლეს? როცა ამ სიახლეს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს და მხოლოდ დაწვრილმანება. ჩვენ უკვე მკაფიოდ ვისაუბრეთ იმაზე, რომ მართლმადიდებლური მოღვაწეობა არასოდეს არ დეტალიზდება, თუ ამას შეხება რა ჩვენ შეხონებათ. თვითმიზნურად რაღაც საკითხისთვის ამ საკითხის დაწვრილმანება და რაღაცა ობიექტურ სინამდვილესთან მაქსიმალური თანხმდენილობა მხოლოდ თანხმდენილობის მიზანდასახულობით სრულიად უცხოა მართლმადიდებლურ მოღვაწეობას. ნებისმიერ ყოფით რეალიას მნიშვნელობა აქვს, რამდენად
აუცილებელია ის შენი ცხოვრებისთვის. ეხლა აღარ მინდა თქვა, როდესაც ჩვენ ამ მოვლენაზე ვშელობ. სხვათაშორის მე თვითონ თანმე და გამოაქვეყნე თავის დროზე წმინდა გრიგოლოსელის ეპისტოლე, ერთ-ერთი ეპისტოლე, სადაც ის კალენდრის საკითხს განიხილავს და კონკრეტულად ორი დღესასწაულის შესახებ ვშელობ. ერთი შობის დღესასწაულია, მეორე ადგომის დღესასწაული. გრიგოლოსელი ამბობს, შობის დღესასწაული დადგენებულია ღვთისგანგებით იმ ჟამს, როდესაც დღის მატება ხდება. იმიტომ რომ იშვარა უფალი, აქედან იწყება სულიერი დღე ქმნილებისთვის და კაცობრიობისთვის. ხოლო ადგომის დღესასწაული დაწყებულია და დადგენილია იმ ჟამისთვის, როდესაც ღამის მეტობა და მძლეობა ღამეზე იწყება. ანუ მოგეხსენებათ 21 დეკემბერი ყველაზე გრძელი ღამეა და ყველაზე მოკლე დღე, მაგრამ ამ დღიდან იწყება დღის მატება, დღე ღამეზე მეტი კი არა. უბრალოდ რაცაა ის მცირე იმის მატება იწყება. თანაბრდება დღე და ღამე. მარტის ბუნიობის დღეს 21 მარტს და ამის შემდეგ უკვე დღე მეტია და ღამე ნაკლები. თქვენ იცით რომ საეკლესიო ჯულდები ამ დღეზე ადრე ბუნიობის დღეზე ადრე არ შეიძლება იყოს ასე იგი აღდგომა. ამის შემდეგ აუცილებელია. ამიტომ გრიგოლოსელი ამაში ხედავს ღრმა სიმბოლოს იმ პირველშიც რომ შობა მაშინ დადგინდა და დაწესდა როცა დღის მატება იწყება, ღამეზე მატება კი არა, რაც არის იმაზე მატება, თლად დაკნინებულია ბოლომდე როგორც კაცობრიობის ისტორია იყო მაცხოვრის განკაცებამდე, იშვა მაცხოვარი და სულიერი დღის მატება იწყება კაცობრიობის ისტორიაში, ხოლო აღდგომა იმ ჟამსაა დადგენებული, როცა უკვე დღის მძლეობა იწყება ღამეზე, დღის მეტობა იწყება ღამეზე, იმიტომ რომ იძლია ღამე აღდგომით და სულიერი სინათლე და დღე დამკვიდრდა და ანუ ცხონებულობა ცხონებისკენ კარიბჭე გაიხსნა კაცობრიობისთვის. ეხლა როდესაც ეს ეპისტოლე გამომავაქვეყნე, იმ ახალი სტილის მომხრეებმა ეს ძალიან მარტივად გამოიხედეს პირველი შემთხვევა, რომ აი გრიგოლოსელი ამბობს, რომ დღე როცა მატებას იწყებს, მაშინ შობის დღესასწაული და დღეო ამატებას იწყებსო ახალი სტილის 25 დეკემბერს. აი მთავარი ცნობილება სწორედ ესაა. რა თქმა უნდა, ახალი, მაგრამ იგივე მატება ახალი სტილი 7 იანვარზე, როცა ამაში რაიმეში გრიგოლოსელს ის კი ამბობს, იმ წამს უნდა დავამკვიდროს, როცა ესე იგი მატება მაშინ მას 21 დეკემბერს უნდა გამოეცხადებინაში. ის ზოგად მოვლენას ამბობს. ზოგად მოვლენას, როცა შესამჩნევია დღის მატება. ასე თქვა, ზედმიწევნითი დეტალიზებით რა წამს იწყება ეს დღის მატება, იმ დღეს უნდა, იმ წამს უნდა იყოს, შობა ეს კი არ უთქვა. იმიტომ მაშინ იმ დღეს უკვე იმ ჟამსაც მეოთხე საუკუნეში 21 დეკემბრიდან იწყებოდა დღის მატება. რა თქმა უნდა, მაშინ იტყოდა რომ ეს მეტი სიზუსტია ობიექტურ რეალობასთან, ეს უფრო თანხმედია, ამ დღიდან იწყება დღის მატება და კონკრეტულად 21 დეკემბერს დავამკვიდროთ ესო. რა თქმა უნდა, მას ეს არ უთქვამს, გამომდინარე იქიდან, რომ საეკლესიო მეცნიერება არასოდეს არ დეტალიზდება, კიდევ ერთხელ აღნიშნავ, მას ხაზგასმა მხოლოდ იმაზე აქვს, როდის რა ციკლშია შესამჩნევი დღის მატება. აი სწორედ ამ ციკლში, დეკემბრის და იანვრის ნათლისღებამდე ციკლში შესამჩნევი არის დღის მატება. აი ამ პერიოდში, რომელ დღეს კი არა კონკრეტულად ის ამ შემთხვევაში, რომ დავუშვათ ახალი სტილი თუ ძველი სტილი, როცა შესამჩნევია მზის მატება. ესაა ის სიმბოლური მხარე მისგან ყოველგვარი დაკონკრეტების გარეშე კონკრეტულ დღეზე. მაგრამ ეხლა ეს რა რითი უკავშირდება იმას, რის განხილვა ჩვენ გვინდა. ჩვენ ვწვავთ ასე კითხვას: იყო თუ არა აუცილებელი და არის თუ არა აუცილებელი სულიერი ცხოვრებისთვის და ჩვენი ცხოვრებისთვის კალენდრის რეფორმა? ანუ ჩვენ რო 10 დღით დავუშვათ იმ ობიექტურ რეალობას, ეს დავუახლოვით, ამით რამე შეიცვალა? ამით აბსოლუტურად არაფერი არ შეცვლა. 10 დღით აქეთ იქნება თუ იქეთ, 13 დღით აქეთ იქნება თუ იქეთ. ამით არა, თან ეს ჩვენ ვიცით რომ ობიექტურ სინამდვილე არც ის არა, ხო? იქან თუ ასე ვიტყვით, იქ წამები ყოველთვის ნაკლოვანია, ვერასოდეს ვერ დაამთხო ის ასეთი აბსოლუტური დეტალიზებით ასტრონომიულ წელიწადს ჩვენი კალენდარული კაცობრივი ათვლა არასოდეს არ დაემთხვა, იმიტომ რომ წამებში და წუთებში მაინც დაცილება ხდება. ეხლა ყოველ წელს გადავაადგილოთ მაშინ, იმიტომ რომ კვლავ ხდება ეს სხვაობა და როცა ეს ხობა მკვეთრა შესამჩნევია და აუკეთურებ თვითონ დღესასწაულ და აღნიშნვის მდგომარეობა დავუშვა ზამთრის დღესასწაული ზაფხულში, აი მაშინ შეიძლება, მაგრამ როცა ამას არავითარი შემჩნევადობა არ აქვს, ასეთი მოვლენის შემოტანა, როდესაც იცი რომ ამას დიდი არემდარება მოხდება, მაშინ როცა ეკლესია ჩვენ გვიკანონებს ისეთ რამებსაც კი, რომ ეკლესიური ერთიანობის შენარჩუნება ყველაზე აღმატებულია და ზოგჯერ შეიძლება ისეთი რამეები დათმო ეკლესიური ერთიანობის გამო, ისეთი რამეები დათმო, რაც შეიძლება სხვა შემთხვევაში დიდი პოლემიკის საგანი გახდეს. თუ დოგმას არ უკავშირდება რაიმე, რაღაც მოვლენები ყოველთვის დაითხოვება, ჯერ კიდევ წმინდა კვიპრიანე კართაგენელი ამბობდა და თქვენ წაიგითხეთ მისი შესანიშნავი შრომა ამავე სათაურთ ეკლესიის ერთიანობის შესახებ. როგორ მიუთითებს რამდენი რა თითქმის ყველაფერი უნდა დათმო, უფრო ეკლესიური ერთიანობა შენარჩუნდეს გარდა დოგმაჩი დარღვევისა. ყველანაირად შეიძლება დაუთმო ადამიან, ის კი არა მე-11 საუკუნეში გიორგი მთაწმიდელი, როცა ის პაიკნომანი იყო და თელიავი, ესეც ამის საფუძველზე იქნება მეტი არაფერი, როგორც
Petrec ambos, sunt antiochelii patriarhi. Ce e el, bă, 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 A, mai smoktă, ca și când nu era Adamie, tu ești mizdat rog, la asta imaginea, la asta am dat automat mai tare. Mă gram, stelova, ar mai de bun, hol, tu se gândești că era, e eclesiul, e tianova, dacă ne mulia, cum e la zemahla. Ara dogmatul, speroși, e sutsual, e dogmatia, ta vizita, mă gram, am dogmatis, are eclesiul, e tianovis, da, gram, holul va și ceva, o să vin de dogmat sa bunta, e zame, eclesiul, e tianova, bune, bine, dar asta se arăta, e stil de bat, tu nu zeli ca tu termenul, gamul, e gamul, e hetkeba, ce ești mai de eclesiul, e Vin da gol domu. Magram, sfășet cuvașe, tu rozezas, ese igi ragat sakitkhebda dakavshirebs, utakhmoeba, chven sheguizlia qvelnapetshi dautmot meores, von mastan eklesiuri ertianoba sheminarchund. Asetros, rozezas cinatsari itsi rom, khoar chamouli telkatsobrioba da ar dauzgeb rom es ragatsa obyekturi cinamdvilia da amas akitki davtsildi da es avadgino da ragatsa, kho uechola didi arevdareva ikneba, au ratsxeli ragatsa zogizlos dauche, zogiqva Ara, ridres, e svitareba, saber deci, ager, șvaleturi reformă, uite, ne greșo de buli, reformele buli, Julius calendarii, rom, ahali, uzirave calendarii, ari, ahali stilit, uzirave calendarii, ari, pascali, ari, zeli stil. Bagna, scoaga ne sa sierea, ce tare era, ierti, mart mai de buli, sam paru, pe am, molenis, gam, ari, dar voi, hir, se sati, treda, sameti, treia, ma. Imitorul, e zara presatul, schide, vă scoate unde, im obiectul, stau pe matura, ce? Aravitari ca și ce spune Batanara, simt-o, e zara, e seti, da sileba, ras calendarul, sahureva și ea pe hevda. E zalian de la, e la nahe, e se ghi, tot izghit care, zari star, că mesi, ora s-o dat tramvizel și mă e calendar. Ati tri scoba, mopța, metex mete sau unis mițul ușii. Dau că e sami sau unii, dau mă tot, e zeghi, schramet sau unii și mopța, ati tri scoba. E la, ce e, mart mai devreme, arelis, usasul oticet, mi-o redem usulas. Nici nu l-au ani jami cu gasulia, dar sac ma odahlo, indorom, acele vei jami, cu zalia hagli, indorom, sau plos sau leba, nu, ahlo, sar, scarta zeda, este un zalia nida, trebuie să arga i celeba. Vezi că rauna da ima tu, sama si, tu usasul loteli, jam ta gamzova, ma și șegilia, halki se asetu, gada bile, vezi, utharo, ai ehlaki, e cinema da gawa, droda, e tvebi, teli sezoni și eleba, da si, de subiectul trozda, mi uite, nu bagam, e zmohteba, e drumul dati sau cum ismeri. Hi, se ehla, amaze, romanza, smart fighter, nu bara, e tu, aseti, halki, oce, ca și imaze, didi droid, mi uite, nu sunt la verarca și mi uite, da si, deba, mascori și obaz, rats, Ganka se visa, când niște cine mă scoți drumul, ești cumva ce ulebele. Eu do mașin agara, ești metete pe jamia da, agata e. Ești pe jamia da, mea axasul jam tai rugera, tu imaze vedi drumul, ze axasul jam tai, niște drumul agata muaclo e bunie jami. Da, tu când niște cine mă scoți Ganka se bam de raz jami gavida, imaze vedi da știi da, zic Mesis, Mosula, mașin e axasul jam tai rugera opil. Pentru că jamii șoașii mă, când s-o gheba să știi neamăsul, jamii s-a zase gamul. Dar eclesia asta, că vezi, ucana asta, jam s-a gândit, mă, scoare, tu e mogă să ne vedeți, soare, bine, dogmatia. Asta rog, ce nu s-a sulul, dar veli, ima ze nakele din dai, sau un silem la duidre, că cehnișe din dai, mă, scoare, gânga se bam de jamii, rame schia la zustem, troz, metva la vama. Lot, eu ne vedeți, zogari, mă, se mulu, bar, ori, ori, asta rog, arana e sa zurez, e obiectul realului vostru, dat sileba. Calendarul gaunt se odnava, dar s-ar mi arde. Dar arana e ta aglis, e da, tu nu mai nevoi matron, sa eclesiu, e tianova, da, e pes. E sertim har. E clar, da, obunde tim, kitrui fraze, smerciu sau gori. Iulius, calendar de 20 caetsco, că s-a saulevi, manam de s-a absolut urat, usahuri, dar arana e na aset cu at sacralul lui s-a arconi atrui sistema, pirichi, deși mai pe unul lui sconem, durum, magiul nu s-a curiva și gamoi vene buda. Sta eclesiul, scoam copilul obiti zavit, ca nici minda, dar isi ți-ți minda, dar e pe ta, e minda trebuie să sauta, să cutarți iași, na ambeci tu ele, atuiti sistema, ratma un dar, si ți-ți minda, ti-ți minda. Acum vom sedmi ți-ți minda, i-am vorbit cu Marioba. Logos, minda și da gdemuli, lodi, tavista, absolut urat, are na eclesiul, va să șeiți, atunci, sac marisia, ce ne zi lodi, am uigot, da, eclesiul scheder și ceavașenul, rom am lod, sa eclesiul, ma dumosile, mi se dat scoam copilul obis, tu se vezi, lodi, tu n-a ses lodi, mere ce-ți alchem da. Ima, ce ulebriu l-o dividu, era naira tu ermo vexevit, ii, ce ani, satahua nebelia, mas uian burebit chidez, da, bizgan, cur neba sa-ți mi uihim, timidorom, nevismeri, am cărniuri, materialuri, dgomariu, bar, ați stau istavat, hovli tut, arat acum sa-ți mi-e, da, hovli tut, moglemulia, da, imi-ți hovli copilul bas, sit mines, da, șehevi, im sit mines, madl mosileva, sigeb, da, rogor, sigeb, ți minda grigol balama, bi uneva, ți minda ta, neștni, tresa ca ahmua din eben, uțpet cur nebepsu. Ești neștni, ce ulebriu neștni, rame anatomiu, ce ca chiar ne-am spaudeba. Magram, sit
წმინდის მადლით, ანდა შეხება უბრალოდ სამოსე ყოვლადმინდა ღვთისმშობლის სარტყელი, ცხოველმყოფელი რატოა, ხატნი, ნებისმიერი რამ, რასაც სიწმინდე შეეხო, ამ სიწმინდით ცხოველმყოფელი ხდება. Შესაბამისად, თუ ეს ასია და ეს რაც ლოთთან დაკავშირებით ვთქვით, რომ აგერ ჩავაშენეთ ეკლესიაში და ეკლესიის ბალავერში რო ჩამტკიც და საეკლესიო სიწმინდის განიმშვალა, ზედმიწევით ამგვარად, როცა ამ კალენდარზე შობის დღესასწაული აღესრულა, აღდგომის დღესასწაული და მთელი ეს უდიდესი უწმიდესი ხსენებანი მთელი წელიწადის მასშტაბით შემოწერა ერთი ლიტურგიკული წელიწადის ხსენებებმა, დაიპირჩა, რა თქმა უნდა, ის განიმშვალა ამ სიწმინდები და მას აქვს უკვე ღირსებითი მხარე, ანუ ის აქსიოლოგიურად, ანუ ღირსებითად ჩვენგან უკვე პატივსაცემია. Teli sau gunevis, m-am zis, am o să am dat, mi-a xenevit. Și să m-am zis, raime, că de vreo amu, cu etria uțile lui Batuara, ce n-ar n-ai rupe, barba, mas, se ghe, am mhares, raime, se ghe, Iulius, is calendar, ragața reformire, am gauketul. Aravitari, sa, roiho, sa ce ne-am dat, metuito, holdi, metine, nu-i orientație, m-am scomda, fizica, matematică, metine, mi-aș tavi doze, zalian, mi se tim, mi de ghele, m-am scomda, da, bașobi, dar oare radio lui Bicel, da, sa, tu ești, te scomuniste, vidi, rose, vezi, profesia, se tot, radio lui Bicel, bă, cartul, tu ești, cum e, radio, bă, cu atunci, ia, mar, radio lui Bicel, cu ei. Da, rațme radio, mi-a mișcat, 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 mi-a ეს ძალიან კარგად ვიცი, ეს თვისება, მაგრამ როცა არითხოს საჭიროება თვითმიზნურად ეგრეთ წოდებული მეცნიერული დეტალიზებისთვის ასეთი ფული აქ მოახდინოს სულიერ ცხოვრებაში, ეს ყოველად დაუშვებელია. ასე რომ ერთი მხრივ აქსიოლოგიური მხარე, რომ უეჭველად სიწმინდითაა შემოსილი მას შემდეგ, რაც წმინდა ხსენებებით ეს ათვლითი სისტემა დაიპირდა. ეხლა მეორე და ბოლოს ვიტყვით მესამე დონე. მეორე, განსაკუთრებით დღეს არის მნიშვნელოვანი ამ კალენდრის შენარჩუნება უკვე გამოყენებითი წესით. რას პირველი ვთქვით აქსიოლოგიურად, ხო, მეორე გამოყენებითი რასაც. მისი გამოყენება დღევანდელ საეკლესიო მსახურებაში, რაიმეში ჩვენ შეგვეწევა თუ არა. თუ არ შეგვეწევა, აქსიოლოგიურად რა გქონდა, სხვა მაგრამ რა უნდა იმის შეწყოს, ხო? თუ არაფერში, მაგრამ დღევანდელ შეიძლება შეიძლება კი არა, უეჭო ძველად ეს მხარე არ იკვეთებოდა. იულიუსის კალენდრის აი ის მნიშვნელობა, რასაც მინდა ახლა ორი სიტყვით აღვნიშნო, ძველად ეს არ იყო, ძველად ის იყო ერთი აქსიოლოგიური, მაგრამ რასაც ახლა მინდა აღვნიშნო, ეს ხარი არ იკვეთებოდა, მაგრამ დღეს არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ყოველ შემთხვევაში პირადად ჩემთვის, როცა ვამბობ, ცნობიერი არჩევანით ვარ მე მომხრე ძველი სტილისა, ეს მეორე მხარე არანაკლებ მნიშვნელოვანია, ვიდრე ის პირველი, რასაც უკვე ვთქვი. რა გახლავთ ეს მეორე მხარე? დღევანდელი დღე, თუნდაც აი 21-ე საუკუნე, იმით განსხვავდება მთელი წინარე კაცობრივი ისტორიისგან, რომ დღეს გლობალიზმი არის ისეთი მოვლენა, რაც ადრე არც და ესიზმრებოდა არავის. მოდის ეს სოფელი, ჩვენ ვიცით, რომ ზემოქმედება დაუშვათ თუ საქართველოს ფარგლებში ვიტყვით ამ შემთხვევაში, სხვადასხვა კუთხისა შეიძლება იყოს. ჩვენ ვიყავით აგერ რუსეთის წნეხის ქვეშ, მაგრამ ეს იყო სხვა წნეხი. კომუნისტების პერიოდი იყო, თუ მეფის რუსეთი ის ტკივილს გაყენებდა და შენ ძალაუნებურად რეაგირებისთვის ჭიას ფეხრო დაადგამის აუცილებლად დაიკლაგნება რასა და ეს სხვათაშორის სუდი კი არ იყო ეროვნული ენერგია თუ ეროვნული კუთხით ვიტყვით ძალიან მომზადებულ მზადყოფნა მზაობაში იყო და ჩვენ თუ იმ ძველი პერიოდის მერე რაიმე ღირებული შევქმენით, პირდაპირ შევქმნით, თქვა თუ შევქმნით სწორედ კომუნისტების პერიოდში. არაფერი, არც მე 16-ე, მე 17-ე, მე 18-ე, მე 19-ე საუნი არ შეგვიდა, ამ ყველაზე მეტი წნეხის ქვეშ, როცა ვიყავით, ერის გენი გააქტიურდა, მაშინ საპასუხო, იმიტომ როცა რაღაცა მტკივა, აუცილებლად იმ ტკივილის გამაყუჩებელ მოქმედებას ისხებ. ეს ტკივილის გამაყუჩებელი იყო, როცა ყველანაირად შეურაცხყოფდა რაღაცა, რომ შენს კულტურაში შვება გეპოვა და მეტი ენერგიით შეგექნა რაღაც ისეთი, რაც ესე იგი შენ ამ რაღაც ზემოდან დაჩაგრულობასა და რაღაცით გაგიქარებდა. ნებისმიერი კუთხე, მეცნიერული კუთხე თქვით, აი რაც საქართველოს უკავშირდება, მე არავ ახლა ზოგადად ფიზიკა მათემატიკა, თუმცა იმ ხრივაც ყველაზე მნიშვნელოვანი მაშინ იყო. ფილოლოგიური მხარე, რასაც უდიდესი ღირსების პუბლიკაციები, რაც სოფლიოში არ ყოფილა, ჩვენი ქართული ფილოლოგია ისეთ სიმაღლე მდიავიდა კომუნისტების პერიოდში, არც რუსეთში, არც ევროპაში, არც არ პუბლიკაცია ტექსტების ასეთი უმაღლესი მეცნიერული აგებით არ შემდგა. ხელოვნება იქნება, წერლობა, ლიტერატურა, ნებისმიერი სახე პოეზია, სხვა გალაქტიური ბულოს-დაბულოს თუ საერო კუთხით შეხედავ, არ შემყავდა ეს ბუმბერაზე და ნებე დღეს რა არის. აბსოლუტურად არავე იმის აჩრდილიც არა, ხო, კარიკატურაც არა იმისა, რაც მაშინ იყო. მაგრამ და რატო ამის თქმა მინდა? ის როცა რუსეთის წნეხი არის, ტკივილს რო გაყენებს, ის სხვა მდგომარეობა და აბსოლუტურად სხვა, როდესაც შენთან მოდის სოფელი,
უდიდესი მასწავლებელი სიტყვები, რომელიც არანაირ კილს აგახენებს და მაშინვე ახშობ შენს უკურეაგირებას, ასე თქვა მოშვებული ხდები, მომდოვრებული ხდები მთლიანად ხოლითურ და არათუ რაიმე საპირისპირო მიცემული ხარ ამ სიამტკივილობას. მთელი ეს ევროპული ამერიკული ცივილიზაცია რაც ჩვენთან მოდის, არანაირი მძლავრებითი ფორმით არ მოდის, ოდნავადაც არა. მოდის მხოლოდ და მხოლოდ შემოთავაზებით ამ სოფლის ყველა მრავალნაირი სათნურისა, ამ მრავალფეროვნებისა და ერთში ეს როგორ არის შემოღწეული და კიდევ რა წამლეკავი ესე იგი საფხით გვემუქრება კაცმა არის, ხო? შემოვიდა უკვე ესეაში. ერიდან ეკლესიაში მისი შეღწევა არის ერთი წამისაქმე, თუ ესერი შედის ამ ეკლესიაში. ამ დროს ნებისმიერი ბარიერი კიდევ ერთხელ გეუბნებით, ესაც ჩემი პირადი ესე იგი შეგნებული დამოკიდებულება ამ საკითხზე, რომ ნებისმიერი ბარიერი რაც დააბრკოლებს ამ სოფლის შესვლას და შეღწევას ეკლესიაში, ჩემთვის უკვე სხვა მნიშვნელობას იძენს დღეს. ძველად ეს არისო, მაგრამ დღეს უკვე იძენს ისეთ საკრალურ მნიშვნელობას, რომ ეს განყოფა რომ ასტილის, რაც თუნდაც აბსოლუტურად მართლა ერთი 10000%-ით მართალი იყოს ეს ახალი სტილი. თუმცა თვითონ ახალი სტილის როდესაც იმ საუკუნეში და მომდენო მერე თვითონ კათოლიკეთა შორისაც ამ ახალი სტილის მეცნიერული კუთხით კრიტიკა არაერთის მომხდარა. არავითარი რაღაცა იდეალიზებული ეს არა. ერთ-ერთი დამაკმაყოფილებელი აკლიტის სისტემა არავითარი რაღაცა დიდი მნიშვნელობის არა, მაგრამ დაუშვათ იდეალური ყოფილიყო. ამ შემთხვევაში ჩემთვის ეს სტილური განსხვავება არის მნიშვნელოვანი. რატომ? სოფელი ჩვენთან და სამოქალაქო სტილი. ეს სამოქალაქო სტილი დღეს უეჭველა სოფელს ექვემდებარება ერთი სტილით. ამიტომ და ცირედი განსხვავებაც კი მამისგან რაღაცნაირად იმ საეკლესიო გალავას მიჯნავს ამ სოფლისგან. მე გეტყვით ერთი ასეთ რამე შეიძლება თქვენს გიცით ეს ამბავი, როდესაც საბჭოთა კავშირში რკინიგზა გადიოდა, აი ევროპასთან ახლო რკინიგზა და მაშინ უკვე იყო საფრთხე იმისა, რომ გერმანია შემოიჭრებოდა და რაღაცა მოლოდინი 30-იან წლებში სტალინმა ამ რკინიგზის ეს რელსების დაცილება სტანდარტული კი არა იყო, რაც ევროპაში იყო. სხვა ზომამის ეხლა აღარ მახსოვს უფრო ფართოა თუ უფრო წვრილი ამას ზუსტად ვერ გეტყვი, მაგრამ იმ რომ იქედან პირდაპირ არ მომხდარიყო მატარებლებისა და ვაგონების შემოდინება და ხალხის შემოყვანა და დაუბრკოლებლად შემოსვლა. რაღაცა ერთ-ერთი ბარიერი დაბრკოლებისა შექმნა რკინიგზის სტანდარტის განსხვავებით. აი დაახლოებით ეხლა ისიც როა კლავიატურაზე იქ რუსულიც არის ხო? ერთ-ერთი თვითხობობის შენარჩუნება რაღაცას იკლაკნება ეს რუსეთის თავისი რჩეულია და ეს სტილური ისიც შექმნა, რა ეს სტილური მეკე კიბორდზე შექმნა თავისი ისა, ხო? არცეთ მე არ მიმინახავ სხვა ვინმე იმაზე შექმნილიყოს ეს ახლა შეიძლება მიბაძვის ხომ დაიწყოს, მაგრამ ეს რომ რაღაცა თლათ რომ არ წაიშალოს რაღაცით ერთი ბარიერი დამაბრკოლებელი შემო. ის მაინც ის რკინიგზის მაგალითი არის ძალიან თავის დროზე, როცა ეს ავიქცე, მაშინვე რაღაცასთან დაკავშირებით მენიშნა და თანდათანობით აი ჩემთვის ჩემ ცნობიერებაში ამ საკითხსაც უკავშირდება, რომ ეს სტილური განსხვავება დღეს უკვე ადრე შეიძლება სხვაფარი იყო, მაგრამ დღეს ამას ეს ერთ-ერთი ბოძია, რომელიც იკავებს აი რაღაცა აი ამ სოფლის მოდინებას და მთლიანად რომ ტაძარში მან მთელი ნაკადი არ შემოიჭრას და ესეც თუ მოვშავეთ ჩვენ, როცა ამის არავითარი აუცილებლობა არა, ეხლა რატომ არა აუცილებლობა? იმ ათვლის სისტემას თავი დავარეგოთ. ჩვენთან რა მოტივაციაა და რა არგუმენტია საპასუხო? აი ახალი სტილის მოხრე, ხომ? რა არგუმენტს ეუბნება ძველი სტილის მოხრეს, რატომ უნდა შემცვალოთ? ერთადერთი არგუმენტი, რომ ახალი სტილი ისა, ახალი წელი უწევს მარხვაში. ახალი წელი მარხვაშია, როგორ შეიძლება ახალი წელი მარხვა იყოს და ჯერ ეს გახლავთ, ჯერ ლიტურგიკულად ხელასისულელია, იმიტომ რომ ნიკოლოზობა რომ მარხვაში უწევს და ეს ბარბაროვა, ესე რა ვქნათ, ამიტომ გავაოხრობ მარხვა. მარხვაში უწევს გაცილებით მნიშვნელოვანი დღესა, ახალი წელი არავითარ დღესასწაული არა. ახალი წელი არის გარკვეული თარიღი, ერში რაღაცა აქვს ამას სიმბოლიკა ვითომ მინიჭებული ერის დონეზე და ეკლესია ამას ანგარიშს უწევს და აბსოლუტურად სწორია. არ შეიძლება ერს გაემიჯნო. ყველგან უნდა მიხვე თუ რაიმე მოძღვრებითი გაუკუმართება არა და რაღაც იქ აღარ უნდა მიღო, უბრალოდ გასწავლო, მაგრამ სხვა შემთხვევაში ეკლესიას ესე იგი ამ ახალ წელს რაღაცა ხარს უჭერს, უწმიდესი გამოდის ახალი სტილით, ეს ამბობ და აბსოლუტურად დასაშვები და მისაღები ეს ყველაფერი. მაგრამ თავისთავად ახალი წელი არაფერი დღესა 1 იანვარი არის ბასილ დიდის ხსენების დღე და წინარაცვეთის ეს ვისი ჩვენ და ესაა დღესასწაული, თორემ საკუთრივ ახალი წელს და თავარი რა გახლავთ იცით? თუნდაც მარხვაში ვდებ ახალი სტილის, ეხლა ხო გითხარით მე თავიდან ამიტომ აღმშე ყველა პოლემიკის მონაწილე ვარ და წერილობით იყო თუ ზები. ერთი პიროვნება არ მინახავთ, თქვენ შეგიძლიათ დამისახლოთ ვინ არიან ახალი სტილის დამცველები? იცით ვინ და ისმენიათ ვინ არიან კონკრეტულად და ჩამოთვალოთ? ვინ არიან? მე ვინც ვიცი ეხლა. ეს ის ხალხია, რომლებისთვისაც მარხვაზე უფრო დიდი სასაცილო ამქვეყნად არაფერია. მათთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. მარხვა კი არა, რომელიც გინდა უდიდეს დღესასწაული, მარხვაში იქნება ახალი წელი კი არა, რომელიც დღესასწაული მარხვაში იქნება. ისინი ყოველთვის ხსნილში არიან. მე მგონი
და ზერმიწევი თვითონ რა თვითონ ნების კირიაკეშიც კი ხსნილში არის. რა მნიშვნელობა აქვს მათთვის რა რომელ დღეს მოუწევს ახალი წელი. მე რომელსაც მეტნაკლებად რაღაც ეკლესიურობისკენ მაქვს მიდრეკილება ჩემთავზე ერო ამ პოზიციაზე ვამბობ. იმას მე თუ ვითმენ ამას რომ მარხვაში იყოს, შენ რომელიც მარხვას არ ინახავ, შენთვის რა ბედენა მე მარხვას დავისავ თუ არ. მე რატო მიკანონებ შენ მარხვად შევინახო თუ არა, როცა შენ არ ავითარ და შეთქო შენ თავს ამით არ ზუდავ. ეს ჩვენ რა დასმის უფლებას გვაძლევს. აი გეტყვით ასეთო, მე რომ პოლემიკაში ყოფილიყავ დავუშვათ ეთერში. პირველი ჩემი ეს იქნებოდა ახალი სტილი ჩვენთან იმიტომ არ მკვიდრდება. რომ ახალ სტილს სახელი უთხდება პირველში მხოლოდ იმადგან ვინც ახალ სტილს იცავს. ბევრი ახალი სტილის დამცველი ვნახო, ვიღაცა დიდი მარხველი მოღვაწე, რომელსაც სულიერი მამა, რომელსაც მე მინდობილი ვარ, ასეთი პირები რომ ვნახო დღეს ამ პარალელ, იცავ, რა თქმა უნდა, მე რაღაცნაირად დავფიქრდებოდი, მაგრამ ახალ სტილს იცავს, ის ხალხი რომელსაც არავითარი კავშირი ეკლესიურობასთან არ აქვს და ტყუილა იცავენ ამას, იმიტომ როცა უკვირთ ახალი სტილი რატო არ გვიდება, იმიტომ არ გვიდება რომ თვითონ იცავენ. საერთოდ არ მოიღო ხმა სხვას მიანდო რაღაცა და თუ მოხდა რომ ვიღაცა სულიერი მამები მოძღვრები მე შეიძლება განხილო და სანამ ესენი არიან ავტილის აპოლოგეტები განხილვის დონეზეც არ უნდა იყოს ეს ყოლა წარმოუდგენელია რომ შეიკრიბოს დაუშვა წმინდა სინოდი და ეს საკითხი განიხილოს იმიტომ რომ შემოთავაზებლები ვინც არიან უკვე სახელგადეხილია შემოთავაზება იმიტომ რომ თვითონ ეს პირები არანაირ კავშირში საეგრესიო ლიტურგიკულ წიაღთან არ არიან, მათივე განცხადებით ერთ-ერთი მათგანი პირდაპირ მეუბნებოდა ძალიან ახლოს ვიცნობდა რაღაცა რომ მაგალითად ჩვენი ჰაგიოგრაფია ჩემი წიგნი რომ გამოვიდა, ვინც ნახეთ ეს ძველი ქართული საეგრესიო მწერლობა, ჰაგიოგრაფია იქ შუშანის მარტულობიდან სერაფიმზე ამაზე რაღაცა რატომაც ამბობდა რუსულად, სულ არ ვიცი რა მეტი დამცინაობა რატო არ რუსულში, გაგიოგრაფია. რა არის ეს გაგიოგრაფიო? ამ საცოდებზე საერთოდ არ დაეწერათო ესო, ხო ხალხიო ტყვილაო გააუბედურესო რაღაცა ხიფში შეიყვანოს ამბობს ამ ვინც დაწერა ეს მარტვილობაინდა ისინი. ახლა ასეთი ცნობიერების ადამიანი რომ მე დამიწებ ჩქვისავებას რომელი სტილით ვიცხოვრო ეკლესიაში, როგორ მივიღებ? თუნდაც რა 1000%-ით დაუშვა სადღაც ობიექტურობაში იდოს მათი სიმართლე. რომ რაღაცა შეიძლება ზოგჯერ მეშმაკი ზოგჯერ მართალს ამბობდა ღმერთის სამს მასას და ასე შემდეგ. მაგრამ გააჩნია ხო ვინ ამიტომ ეს ხარე ჩვენ აუცილებლად უნდა გვესმოდეს რომ ახალი სტილი არ მკვიდრდება და კარგი ესენი რო იცავ არც დამკვიდრდება არასოდეს და სანამ ესენი იცავ. ვერ მოხდება ეს, იმიტომ რომ არც ერთი სხვა სულوارესმი, საგი რუბირი მორწმუნე როა, ამათ რო უყურებს, ამათ ხარ შემოტანით კლასასიკეთო რო იყოს არ მიიღრა. იმიტომ ამათ არენდობა პირველ რიგში. მე აღარ მომიგებს ნეობილ ხარეზე, რაც კიდე უკავშირი. ასე რომ პირველი ეს გახლავთ აქსიოლოგიური, რაზეც უკვე ვისაუბრეთ და ამას სავსებით გამოკვეცით, რაც უკვე ვთქვით. ჩაშენებულია სულიერ ტაძარში ლიტურგიკისა ეს კალენდარი და არანაირი აუცილებლობა მისი რეფორმირებისა, თვითონ იმ ნაწილობრივ რეფორმირებისაც არ არის, ჩემი აზრით, რომ ესე იგი უძრავი კალენდარი ახალ წელზე იყოს და მოძრავი ძველ წელზე, არაფერი ახლი ვახტევა ის რატო მოხდა. სულზე ამის გამო რომ ახალი სტილი მოხვედრილი იყო იმაში ხსნილში. მეტი არაფერი საფუძველი ესე იგი ახალ სტილზე გადასვლას უძრავი ნაწილისაც კალენდრისაც არ აქვს. იმიტომ კლიენტი ახოდა მაინც თუ გინდა სამოქალაქოს თახვდეს დიდი ნაწილი და უდიდეს და უნიშნულოვანი ჩვენთან არის მოძრავი. პასკალია თავარი. ეს უძრავი კალენდარი არის მომზადება პასკალიის, იმიტომ რომ არსი საეგრესიო კალენდრის არის აღდგომაზე დამოკიდებული უმოძრავი კალენდარი და ის თუ ძველი სტილი დატოვე, მაინც არა თახმობაში ეს სამოქალაქო კალენდართან მიზანი მიღწეული არა. მაშინ რა ამის მიზეზი? ერთადერთი ის რომ გიგიჟინებენ რომ ახალი წელი, აი დამკვიდრებულია გამოთქვა შობა ახალი წელიო, რა გამოდის ეს ახალი წელი შობა? ჯო ახალი წელი შობა ახალი წელი ესე არის 19-20 საუკუნეში დამკვიდრებული. არავით არის ასეთი გამოთქმა ეკლესიამ არის ის. შობის დღესასწაული ვიცი ჩვენ. შობა ახალი წელი თავისთავადაა ხარვეზიანი, იმიტომ გინდა თუ არ გინდა ერთ სიფრაზე აღენებ შობის დღესასწაულს და ახალი წელს დღესასწაულს, რაცა სრული აბსურდი. ხომ სიგიჟე აბსურდი. ჩვენ ვიცით შობის დღესასწაულის მილოცვა. ახალი წელი და ეს მოვლენები დღეს გაბატონდა აქტიურად და ამის საფუძველზე მოხდა ეს ცირედი დათვალა. მაგრამ საეკლესიო კითხვით ამისთვის არავით არის საფუძველი არ არის და უკვე ნაწილობრივ რო გადადიხარ, აი ეს რაზეც მე ვისაუბრე, ერთი ბარიერი სოფლის დამაბრკოლებელი ეკლესიის სიახში რომ წამლეკავი ნაკადით არ შემოიჭრეს, ერთი ბარიერი, ნახევარი ბარიერი მაინც უკვე მოშლილია. ერთი ბარიერი ამისა რო გავდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ამის შენარჩუნება არის სრული აუცილებლობა. მე ერთ რამეს გეტყვით, ეკლესიის წიაღში ზოგჯერ ამ საეკლესიო მოღვაწეობის რაღაცა თავისი ფორმა რომც არის, ჩვენ უნდა მოუძებნოთ ეს ფორმა, რომ ყველანაირი ამ სახით რაღაცით გამოირჩეოდეს ამ სოფლისგან. აი იმაზე რომ ქონდა ჩვენ გალობაზე, ერთ-ერთი ჩემი შეგნებული მოტივაცია ესაა, რომ მე რასაც სუფრაზე განწყობას
ვიღებ იგივე განცხობა ეკლესიაში არანაირად არ უნდა შემეკრეს, იმიტომ რომ რაღა განცხობა მაშინ მე სუფრაზე ვიჭდები თუ სეგლის უწიახში ვიქნები. ყველანაირი რომც არისო ჩვენ უნდა შევქნათ, კიდევ ერთხელ ჩვენ უნდა შევქნათ ეს რამეს გარდა ღვთისგანგებით შეიქმნება აუცილებლად, იმიტომ რომ შეუძლებელია საეკლესიო წიაღის ეს სახარებისეული მყუდროება რაღაცა გარეგან ჟღერს ამ აზვითებულს ნებადი მორევით აღებებს ამას ოდნავ მაინც ვიგებდებოდი. სადღაც მოსვენების სიარი ხომ უნდა იყოს და რაღაცა სულიერი დამშვიდების ადგილი და ჩვენივე ამ უგულური ქმედებით ამ ყოველივეს შლით. ამიტომ ეს მხარეს რომ როგორც ბარიერი შეიძლება ეს არ ეხება კიდევ ერთხელ ამ საეკლესიო წარსულს, იმიტომ რომ მაშინ ეს პრობლემა არ იდგა, როგორც ბარიერი გლობალიზმის შემაკავებელი ერთ-ერთი ბარიერი თვლი რომ დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მესამე და ამით დავამთავრებთ ეს გახლავთ დოგმატური მხარე. კალენდარს ნაწილობი უკავშირდება დოგმატე. ახლა ის რომ თქვით ის ყოფითი მომენით ამუშვეთ, რა თქმა უნდა, ის ძალიან აქტიური იყო და ყოველ შემთხვევაში ამას ვაკეთებ ანალოგიით, რომ ჩვენთანაც რო ითხოვე რომ ახალი წელი ხსნელში უნდა იყოს, თუ გადავალთ უძრავო ნაწილში ახალწელზე, ეს იქნება მოტივაცია. მაგრამ რა თქმა უნდა, მე მესმის რომ ეკლესია ამას ესე იგი ძველი სტილით რა თუ არ გადავალ, ისმის ხომ კითხო მაშინ პასკალია რა თუ არ გადავალ. სწორედ იმიტომ ვერ გადავიდა, რომ პასკალია თუ ოდნავ მაინც მართლმადებლური ცნობიერება გაქვს, ვერ გადაიყვან იმას ახალწელზე. იმიტომ რომ მაშინ უკვე დოგმატურ დარგობაში ვხდებით. ახალ უძრავი კალენდარი დოგმატური კუთხით პრობლემას არქმის ახალწელზე რომ გადაიყვანონ, ის მხარეებია მარტოდაც უკვე აღნიშნეთ, მაგრამ კალენდარი არის ერთი მთელი. საეკლესიო ტრადიციაში არცად არ განყოფილა, რომ უძრავი კალენდარი რაღაცა სხვა წესით ათვალო, პასკალია რაღაც სხვა მეორე კალენდარული სისტემა შეიმუშავა. ეს ყოველთვის ერთი განუყოფელი მთლიანობა იყო და თავის თავშივე ცდომილება ეს, რომ ნაწილ ამ მთლიანად უნდა გადახვიდე, ან საერთოდ არ უნდა გადახვიდე. ამაზე ორი აზრი არა. იმიტომ საეკლესიო განუყოფლობა არ უშვებს იმის შესაძლებლობას, რომ რაღაც ნაწილით შეცვალო მდგომარეობა და ნაწილით იმ ძველში დარჩე. ეს აბსოლუტურად არის კენტავრივით, ესე ნაწილი კაცილია და ნაწილი ცხენი და რაღაცა ყოველად შეუთავსებელი და ეკლესიის მამები იღენებენ თვითონ ამ კენტავრის სიმბოლოს და იმიტომ მოუხმო. მე როცა აი მონოფიზიტებზე ამბობდნენ ორი ბუნება ერთ ბუნებაში ედგა, რომელი ეს ნაწილი, რომელია ნაწილი, რომელია ერთ ბუნებაში და რაღაც. ამას კალენდართან დაკავშირებით ზუსტად ეს ვითარება ნაწილს გადაიყვა, ნაწილი ძველ სტილშია, რატომ ვერ გადადის? ვერ გადადის, იმიტომ რომ საკმარისია პასკალია გადავიდეს და გადასულია კათოლიკებში, ხო ვიცით? რა ხდება? ირღვევა ის დოგმატი, რომ არ შეიძლება საეკლესიო უწმინდესი დღესასწაული აღდგომისა ან დაემთხვეს, ან წინუსწრებდეს ებრაულ პასექს. ეს რატომ არ შეიძლება? რაღაცა თვითმიზნური მდგომარეობა კი არა. თუ შენ სულიერ სინამდვილეს აღიარებ, ადამიანი თუ აღიარებს სულიერ სინამდვილეს და სულიერ გამშვალველობას, თანალოცვა არის უეჩველად სულიერი მოვლენა. და როდესაც პასექი და აღდგომა ერთად აღინიშნება, გამორიცხულია შენი მთელი კაცობრიობის წინაშე მკვეთრი გამიჯულობა გააკეთო, რომ ჩვენ სულიერად არანაირ კავშირში ერთმანეთთან არ ვართ. შეუძლებელია ეს. რაღაცა ერთმთლიანობა წარმოჩნდება ვისი და ვისი დღესასწაული. იმათი, რომლებმაც აღდგომის დამამკვიდრებელი ჯვარსაცვეს არ მიიღეს მესია და ჩვენი, რომლებმაც მესიად ვცანით და მისგან და ესე იგი მოქმედებული აღდგომა კაცობრიობის მომავლად აღვიქვით და სხვა. ესე იგი დია ეშმაკეული და საერთო შეიძლება ერთად ეს აღნა. ამიტომა ეს უარყოფილი და არა რაღაცა ერთი ნაბიჯი, აი დავუშვათ პირველ ეტაპზე ეს არ მოხდება. დავუშვათ ჩვენთანაც აგერ სინაგოგა, ჩვენთან აგერ ერთად აღინიშნა იქ პასექი. ხო? პირველ ეტაპზე შეიძლება პირველ წელს არაფერი სასალგე აღვიქვით. მეორე წელს მითუმეტეს სამოქალაქო ცხოვრება მკვეთრადაა ჩარეული ხელისუფლება. მივა იქ უგულავა, იქაც მიულოცავს, მოვა ჩვენთანაც მოგილოცავ, მეორე, მესამე, თანდათანობით ეს ისე წარმოჩნდება ერთ მთელად, როგორც არაფერი. ბეწვის ხიდია აქედან ერთ მთლიანობამდე, და რა მოვა იქედან ის, ვიცა მაგათი უფროსი და მოვიწყა სინაგოგის უფრო რაბინი არა, რაღაცა თავშირი ხახამი ქათავს კლავს. ისე და მართლა დაკლავს აქ და დასრული ხარ სულიერად, რაღაცა. ასე რომ აი ეს დოგმატური მხარე იღოა თუ პასკალია გადავა. კათოლიკების აღდგომა იმდენჯერ გასწრებია და გასწრება რატო არ შეიძლება? გასწრება იმიტომ არ შეიძლება, რომ საეკლესიო სწავლებაში ყველაფერი ის კი არა ტოპონიმს და რიცხვსაქციელ ყურადღებას და სულიერად განმარტავდა. ჯერ ძველი აღთქმა, მერე ახალი აღთქმა. ის ძველი აღთქმა და იმიტომ არის გაუგუმართება, რომ მან სანამ ძველი აღთქმა იყო, მარტო მაშინ კი არ იყო გაუგუმართება. ახალი აღთქმა რომ მოვიდა და არ მიიღე, მაშინ ხარ შენ გაუგუმართებული. მე სანამ სიმნელეში ვარ, არა ვარ ისე ცოდვილი, მაგრამ რომ მოვიდა ქადაგებელი და არ მივიღერა მითუმეტეს მოკალ უკვე უმძიმეს გმარ იმ ძველს კი ვინარჩუნე, მაგრამ იმ ძველის უცნობელობა ისა უცნობელობაში კი აღარ ვარ. იმიტომ მოვიდა სინათლე და არ მივიღე. დაუხშე გარების. ამიტომ ეს ეს მართალია ძველი აღთქმის ეპოქა, ებრაული და იუდეველური მსახურება, მაგრამ იმ ძველი აღთქმის ეპოქის უცნობელობისა კი არა, იმიტომ რომ ის მოელოდა მესიას, მაშინ ჯერ კიდევ მოსული არ იყო,
Amat armii greș, juarța s-a da, ise jos, canac zome, șegnebuli, toalita golebis, damnelebis. Asta nu, ies, umzimesi, dumareuba, saiglesiu, sau le vitez, de ceșmai, da, umzimesi, dumareuba, aseti, goneba, da, șunuba, amitom, cer, zvelia, cuma, da, meri, aha, și atunci imat za uci, nare, sapi, trebuie să sauli, da, da, mojo, cer, aha, liat, ma copila, da, meri, damnelebul, da, meri, da, damgara, zvelia, da. Amitom, arți țin se neva, șeit, da, tu, oela, tu, arapres, nici o luba, arapres, arapres, tu, oela, pe șeit, da, magram, tu, oela, pres, nici o luba, arapres, ikrat, odnamains, harves, knis, ceșmerdi, liturgicul, sahurebisa, hoela perie, zatmuna, da, colegul unde ai fost. Asta nu, gerzeli, atma, meri, ahali, atma, hoela zeu pro martivi, ga musa zeveli, tu rodisa, atma, ies, dreze, hla, ceamuța e liliana, sunt la cheide, va maze, droiz carboare, na, hla, maze, rodisa, maga, zuela, un martivi se formula, ședgenil, nu, Rosa pasei, trebuie să stau la sagere, brăeli, imi șemdec, pirueli, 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 Tu pirasa, ebrealta pasaki, momdenul piratului, se întoarce în clișeme, pirueli piratului, momdenul piratului. E sa, ueleze martivi, gamuangari șeva, tu rodisa, agnomitle. Svelta gandu, e sulhevice, si dat ginda, ai piras roim tuhura, da, ușa, ebrealta pasaki. Hom, ce ezi, ecrezi, da, ești oro, imdo, agnom, auzi, nevlat, piras, nu dai, o smoge se imat. Hom, ebrao, da, ușa, dotușa, vas tu, pasaki, imas, Sadio era în aerul de încurs, a eclesiu aduma. Eu tu aduma cu era sunt aici. Am tot gasa gebiat, tu cum am tot să vaci, și deci pirueli cu era de roța, așa da, magra. Tu tot ne vreau lipa se că am tot să tu, rato mar dau șo, eclesia am tres dau tot da gasu. Sora de mito mar dau șo, ar dreze că era să cum molena ar șeile va da încurs, i sva sarțmuleba, absolutura sva vitareva, sruli dablele buluba, ies pirichit, sinatlie, gapsene buluba, ies verdicul, dar și eleba, erdrul, da, ha, unde trebuie să stau, zerti, ești magi s-ar vedea, meu rege, ești mai tip tisan. Amitoma, iuhebeli, ies dam tu vada, țin da sreba. Și să vă amisar, romeli atuliti sistemat, se ieși sa se legă scris, rom iudeul lui Pasex, angaus, țin, andem, tu ești, eclesiura de satuliti sistem, aris iuhebeli. Amitoma, vesa, uke, dogmatorim hare, mesamem hare, Ii mor mcharistan, e tot razi, ce se ghisaubare conda, pirioli și gasene, te sa axiologiuri, beoria utilitarului, anu, camuhenebiti, camuhenebiti, angagebiti, rugul se ierteti barieri, sopli și macalbel, raz dreoanele lui tare bine gaun din arieda, raz se ghiadre, raz conda amnișelul, raz udina amnișelul, adreț conda mare, tresa, eseti, eseti umnișelul, anesim, care este meure nișa. Dar mesna mea, raz zugul, ce nu s-au vrudit, ez gahlo dogmatului mcharist. Sami vezi care e tatum și ecribeba, Ჩვენ წინაშე გამოკვეთს ჩვენ ცნობიერ არჩევანს ძველი სტილისას. ყოველ შემთხვევაში ვიც ამას ეთანხმება, რაც ზეც ახლა მეჯელოჯელობა ქონდა. თუმცა ეს არანაირად არ ნიშნავს, რომ ჩვენ თვალი დავხუჭოთ ძველი სტილის დამცველთა უმნიშვნელოვანეს ხარვეზებზე, პირდაპირ დოგმატურ შეცდომებზე, განსაკუთრებით ყველაზე მთავარზე, რომ ძველი სტილი აღიარებული იყოს რაღაცა ღვთივგამოცხადებით მოვლენად, საერთოდ კიდევ ერთხელ ამოყოფით რეალი არასოდეს არა ღვთივგამოცხადებითი, თუნდაც ეკლესიის Istoriei zdrosi, o să-i dau putnebuni, Isra, Zubralot, Gamos, Sadegiram, Sașoaleba, Holod, Mosahmari, Siram, Sașoaleba, Șeni, Mokvedevi, Sulieri, Mokvedevi, Saksa, Sulieblat, Baza, Arșeileba, Ciuen, Robert, Amaosa, Zeda, Tisaheli, Arasul de Zarmoireba, Maz, Saptu, Gamos, Hadebitova, Dauga. Mitume de Zuza, Vizit, Robert, Sarmar, Tisgan, Meker, Pisgan, Grzneul, Izgan, Asta e situația, Cartuș, Uluki, tu ga igier, Tarvici, Uluki, nici nu au zimau, Grzneul, Dam, Chibaus. Onda ai subta ulukebis gada șekvili, magra radgan konda iz tamakmako pilebloba, rogorc atulit sistema, scovel guari gde ne ulebis, ca tamokideblat, rom maze gatsko bili go ucmine si tresa sa ulebim, holodam, tamakmako pilebloba, gamom dinare, gamu ihena iz eklesia. Sua atulit sistema rogo pilko, rumelze, ce sa zile beli gahte boda, sa eklesio, tresa sa ulebim, gatsoba, rats da hte boda, eklesio, imaz gamu ihenem da. Tu, copit realia se eklesia, rasode sarmi. Magra, rode sa zuke gamu ihena da, Şeii tu își aisucă canim şoala, am săptat cu un copil obiți să-ți mîndit, ma axiologiul îmi care şeii zina, trez miro, care de umeor îmi care rom, sopli şema ca o belierte, te umnișoala nezi barieria, nici tu vedes, umeor îmi care are naieria uțile bloba, am barieris moșchi să arăse vos, argo aș rai mei se ti, sirtule, pirici, zalian, zalian, uese, ragaza, misromaris, dapi crebis să cireba, să zahdrau, ei, xolul tu își მეტად ხიზლდება გონება და კარგი ძალიან მაგრამ არის კი ეს მარტო ესეთი ხარვეზი არ გახლავთ რა ჩვენ უკვე აღვნიშნეთ ამ ძველი სტილის დამცველებისა რომ ამ ძველსაც მიიჩნევენ ბიბლიურ მართლმადიდებლურ შენაკლად მეორე არანაკლებ და ძალიან მძიმე გამოგმართება ეს გახლავთ რომ ამ ძველი სტილის დამცველთა მოქმედებით ფაქტობრივად ის წმინდა დღეები დავიწყებულია
Rodisa, ესე იგი, შობა 7 იანვარი. Ეს პასუხი არის უკვე კატასტროფული დარღვევა, იმიტომ რომ 7 იანვარი არავითარი სიწმინდის კონი არა, მაგრამ 25 დეკემბერი გახლავთ განსაკუთრებული სიწმინდისა და თავისი მოძღვრების მქონე რიცხვი. Ეს არაა ნებისმიერი რიცხვი. Ისე როგორც 6 იანვარი, ნათლისღების და გნებავთ 6 ესე იგი აგვისტო და არაცხა ესე იგი 100 კაცი და 1000 კაცი რო გააჩერო და როდისა ფერისვალება რო გითხო თუ იცით რა თქმა უნდა ის იგეთვის 19 აგვისტო რა თქმა უნდა აბსოლუტურად ისე როგორც ყოველთვის და ღვთისმშობლობა და სხვა მაშინ როცა საეკლესიო სწავლები ყველა დღის რიცხვი რაზეც უცხოდესი დღესასწაულებია იმ დღის რიცხვი 25 დეკემბერს რატო მოხდა ქრისტეშობა. იმიტომ 25 დეკემბერი იყო ერთ-ერთი უნიშნულოვანესი წარმართული დღესასწაული და ღვთისგანგებით სწორედ ამ დღეს განკაცდა უფალი, რომ განკაცებითვე შეემუსრა ის წარმართული სადღესასწაულო რაღაცა ცნობიერება კაცობრიობისა. ასე თქვა, უძლეველი მზის დღესასწაული იყო Sol Invictus, ასე ერქვა, რომელსაც ამ დღეს დღესასწაულობდნენ. სხვათაშორის, კომუნისტების პერიოდში ძალიან ხშირი იყო ათეისტებისგან, ვითომზე ესე ქრისტიანული მოძღვრების არაჯეშმარიტების გამოსაკვეთად ერთ ასე თამაზე ყურადღების მიქცევა, რომ ესე იმდენად ებრძოდნენო წარმართობასო ეს საეკლესიო მოღვაწეები, რომ ეკლესიებს იმ ადგილებში აშენებდნენო, სადაც ადრე წარმართთა სალოცავები იყო და ჩვენ უძვირფასესი სალოცავებიო მათ გააქრესო. ფოთაშორის აკაკძეთელი სამას ამბობდა. რომ მთელი წარმართული მეკერბეობით დიდი კულტურაო ამ შემოჭრილმა ქრისტიანობამ ქრიანათო ასე ამო. ეხლა რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა აბსოლუტურად სწორია, მაგრამ იმ გაგებით კი არა რომ თვითონ იმიტომ რომ ყველგან იქ უნდა დაიძლიოს უკეთურება სადაც ის ბოგინებს. აბა სადაც შეშმარიდება იქ სწორედ იქ აიგებოდა ტაძრები სადაც უკეთურ ძალთა შესაკრებელი იყო და მათი სალოცავები სადაც იყო სწორედ ის იყო პირველი შესაძლებელი. ამიტომ ეს აბსოლუტური ღვთისგანგებულებით ხდებოდა არაკაცთაგან მოძიებულად. აი სერაპიონ ზარზმელის ხორებაში ნახეთ როგორა უფალი უცხადებს მას ნიშნებს პირდაპირ ესე მას არც უნახავს ის მხარე სადაც ზარზმის რეგიონში რომ მიდი. ვიღაცას ნახავს მეგზურს ის ატარებს სანამ იმ ნიშნების შესაბამის ადგილს არ მიაგნებს. ეს ყველაფერი ტაძართა აგება სად უნდა აღმართულიყო ღვთის გამოცხადებით ხო ხდებოდა ყოველთვის განგება ღვთისა აუცილებელია რომ დაძლეულიყო თუ წარმართობის ეპოქაში ხდებოდა ეს შენებლობარი და აღმოფრილიყო სწორედ ის უკეთური თაყვანსემანი ეშმაკეული ძალებისა რაც თავიანთ სამოცხებსაც გულისხმობდა წმინდანენო რომ შემოდის ქართლში რაცი გაღწერილობა ჩვენ მთელი საქრისტიანო ლიტერატურა რომ გადავფურცლოთ ეს უზარმაზარი გამოსომელი მსგავს ვერსათვე ნახავთ სადაც ეს უდიდესი ხილვა აღწერილი ესე იგი წარმართული და მეკერპეობითი ქართლი როგორც მთები როგორ იშლება და როგორ შემოიჭრება თითქოს ეს ხუარან ხუარა ეს პარსთა მეფე და მილიამ მეფეს ატყვევებენ და მთელი ამბები და როგორ გამარტავს მე წმინდა ურცმუნოების ამთანი დაირგვესო არა ეს ხილვა იმდენად ესე იგი შეხებადია და რეალისტურია რომ უთი რაღაცა შემაძრწუნებელ შთაბეჭდილებას ახდენს კითხულზე იმდენად მძიმეა ეს პროცესი ესა სულიერი ბრძოლის პროცესი ამ უხილავ ძალებთან რომელთა ბატონობაც დამთავრდა ქართლში და ეს ჭეშმარიტი ძალმოსილება და მეუფლება ღვთისა დამკვიდრდა ჩვენ ახლა დრო აქ შევჩერდეთ და არსებითი ასე თუ ისე ქართლის ეპოქის ლიგებით მე რომ მინდოდა ვერ მოახერხე მაგრამ არსებითი მაინც ზეგ ჩამოვარდა